დილა მშვიდობის საქმიანად ვიწყებთ სამშაბათ დილას 18 ივნის Pirvelis მაყურებლებისთვის BMG-ს გუნდთან ერთად. ამყაფახტაძე პრემიერ-მინისტრის პოსტის შესაძლო დატოვების შესახებ ინფორმაციას ჭორს უწოდებს. განსხვავებული იყო პასუხის ფორმულირება ჯანდაცვის მინისტრის თანამდებობიდან წასვლასთან დაკავშირებით დასმულ კითხვაზე. მოვლენებს წინ არ გავუსწროთ გუნდში განახლება და ახალი სისხლი იქნება. ასეთია მთავრობის თავმჯდომარის პასუხი სერგეენკოს პოსტიდან წასვლასთან დაკავშირებით გავრცელებულ ინფორმაციაზე. დავით სერგეენკოს სავარაუდოდ დღეს ახვალ თანამდებობას დატოვებს. 2019 წლის პირველი კვარტლის მდგომარეობით ქვეყანაში გაცემული საშუალო ხელფასის მოცულობა 1092 ლარი და 70 თეთრი იყო, რაც 2018 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს 33.5 ლარით აღემატება. საქართველოში გერმანიის ელჩის ჰუმბერტ knirschis შეფასებით ქვეყანა DCFTA შესაძლებლობებს ჯერ სათანადოდ ვერ იყენებს. ელჩს მიაჩნია, რომ წარმოების და საექსპორტო საქონლის გასაზრდელად პირველ რიგში ბიზნესმა უნდა განსაზღვროს რა სახის პროდუქციაზე გააკეთებს აქცენტს, მოსინჯოს და ამის მიხედვით უკვე შეაფასოს შედეგები. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით 2019 წლის 4 თვეში სახელმწიფო ბიუჯეტში საგადასახადო შემოსავლებმა 3 მილიარდ ლარს გადააჭარბა. მაისში ესკოს საბალანსო ელექტროენერგიის შეძენა 9.5 მილიონი ლარი დაუჯდა. ამავე დროს ესკოს ინფორმაციით საბალანსო ელექტროენერგიის 5% ქარის სადგურის გამომუშავებით იყო. ანაკლის ღრმაწყლობა ნავსადგურთან მისასვლელი 18 კილომეტრიანი საავტომობილო გზის და რკინიგზის პროექტირება მიმდინარეობს. ბახმაროში მდებარე მიწის ნაკვეთი კი, რომელიც მთავრობამ ორ ჯგუფს ერთლარად გადასცა, დაახლოებით 7 მილიონი ლარი ღირს. 78 მილიონად ფასობს მიწა, რომელიც Big Service-მა ქუთაისში ელექტრომობილების ქარხნის მშენებლობისათვის ასევე ერთლარად იყიდა. სურსათის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით კი დედაქალაქსა და რეგიონებში სარეალიზაციო ობიექტებიდან აღებულია ყველაზე ხშირად მოხმარებადი ხილის და ბოსტნეულის ნიმუშები, რომლებიც კვლევისთვის აკრედიტებულ ლაბორატორიას გადაეცა და შემოწმების შედეგად ხილსა და ბოსტნეულში პესტიციდების ნარჩენების ნორმა ზღვარს არ აღემატებოდა. შინაგან საქმეთა სამინისტრო არასამთავრობო სექტორთან ერთად მუშაობს ინიციატივაზე, რომლის მიხედვითაც ავტომობილები გამონაბოლ გზზე ქუჩაში მოძრაობისას ადგილზევე შემოწმდება. მსოფლიო ბაზარზე ოქროს ფასი გაიზარდა და ბოლო 1 წლის მაქსიმუმს მიაღწია. ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე ბოლო ვაჭრობის შედეგად ოქროს ფასმა 1.2% მოიმატა და უნციაზე 1359 დოლარი და 50 ცენტი შეადგინა. ვოლგოგენის პირველი ნახატი, რომელზეც შვეიცარიული შალე პატარა სოფლის სახლი საფრანგეთში ახვეჭდილი, აუქციონზე 80,000 ევროდ გაიყიდა. მშვიდობისა, საქართველოში ყველაზე მაღალანაზღაურებადი სექტორი კვლავ საფინანსო სფეროა, თუმცა ეს ის შემთხვევა, როდესაც ზეპირად ნათქვამი უკვე ოფიციალურად რიცხობითაც უნდა გავამყაროთ და სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ პროფესიულ და ტექნიკურ დარგებში ხელფასები ასევე მაღალია. საქსტატის ინფორმაციით 2019 წლის პირველ კვარტალში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ხელფასების ზრდა შეინიშნებოდა თითქმის ყველა მიმართულებით. საქმიანობების სახეების მიხედვით შედარებით მაღალი ხელფასი ისეთ დარგებში დაფიქსირდა, როგორიც არის საფინანსო და სადაზღვო საქმიანობა და აქ წლიური ზრდა იყო 17.8%, ჯამურად კი 1894 ლარი და 30 თეთრი შეადგინა. პირველ კვარტალში ყველაზე მაღალი საშუალო ხელფასი მიუხედავად იმისა, რომ საფინანსო სექტორში არის და ეს ყველაზე მაღალშემოსავლიანი სფერო არის, 2018 წლის პირველ კვარტალთან შედარებით ამ სექტორში 18% მაინც შემცირებისკენ მიდის. პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობები კი საშუალო ანაზღაურებით 1799 ლარს აღწევს, აქ ზრდა იყო 3.2%. ინფორმაცია და კომუნიკაციის შემთხვევაში 1751 ლარი და 80 თეთრი დაფიქსირდა საშუალო ხელფასი და წლიური ზრდა 3.9%-ია. 2019 წლის პირველ კვარტალში საქართველოში საშუალო თვიური ნომინალური ხელფასი გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 33.5 ლარით გაიზარდა დაახლოებით და 1092 ლარი და
70 თეთრი შეადგინა. პირველ კვარტალში ქალების საშუალო ხელფასი სამაგიეროდ იყო 876 ლარი და 10 თეთრი, კაცების კი 1294 ლარი და 10 თეთრი. წლიურმა ზრდამ 58 და 24 ლარი და 40 თეთრი შეადგინა შესაბამისად. საქმიანობის სახეების მიხედვით კაცების ხელფასი თითქმის ყველა სექტორში აღემატება ქალების ხელფასს და ამაშიც ახალი ფაქტობრივად არაფერია. სიახლე შეიძლება ჯამურად და ტენდენციურად არ იყოს, მაგრამ რადგან ანაზღაურების საკითხს ვეხებით Forbes-ისათვის ნინო კვინტრაძის რამდენიმე დღის წინ მომზადებული მასალაც არ მინდა რომ გამოგვრჩოს, რომელშიც ის თანხებია დათვლილი, რომელსაც საბიუჯეტო ორგანიზაციები შტატგარეშე თანამშრომელთა ანაზღაურებაზე ხარჯავენ. საბიუჯეტო ორგანიზაციებმა წლის პირველ 3 თვეში შტატგარეშე თანამშრომელთა ანაზღაურებაზე 49 მილიონ ლარზე მეტი დახარჯეს, რაც წინა წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელს თუ შევადარებთ, გამოდის რომ 4,9 მილიონი ლარით მეტია და 2016 წლის მონაცემს თუ დავადარებთ, მაშინ გამოდის რომ 12,300,000 ლარით მეტი დახარჯულა ამ მიმართულებით. აუდიტის სამსახურმა შეისწავლა ეს მონაცემები და მათ ანგარიში აღნიშნულია, რომ წლის პირველ კვარტალში შტატგარეშე თანამშრომლებიც ანაზღაურებაზე ყველაზე მეტი თანხით ის სექტორები და უწყებები გამოირჩეოდნენ, რომელსაც ახლა ჩამოგითვლით, აი როგორ გამოიყურება მონაცემები. პარლამენტი და მასთან არსებული ორგანიზაციები აქ 2,100,000 ლარი დაიხარჯა. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს შემთხვევაში შტატგარეშე თანამშრომლებზე 1,100,000 იყო დახარჯული. იუსტიციის სამინისტროში 1,700,000 და თავდაცვის სამინისტროში 6 მილიონი ლარი. შინაგან საქმეთა სამინისტროში 4,700,000, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ შტატგარეშე თანამშრომლებზე 2,900,000 გამოყო, განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრომ კი 13,300,000. ჯანდაცვის სამინისტროს შემთხვევაში 8,400,000 ლარია ამ ნაწილში დახარჯული. აუდიტის მონაცემებით კი ბოლო 5 წლის განმავლობაში საბიუჯეტო ორგანიზაციების მხრიდან შტატგარეშე თანამშრომლებზე გაცემული შრომის ანაზღაურების მოცულობა თითქმის გაორმაგებულია და 226,400,000 ლარს აღწევს. ზოგიერთ უწყებაში, მაგალითად ჯანდაცვის სამინისტროში შტატგარეშე და შტატიან თანამშრომლებზე თითქმის ერთნაირი თანხა იხარჯება. 2018 წელს მაგალითად სამინისტროში შტატგარეშეთა შრომის ანაზღაურების ხარჯი იყო 40 მილიონი. ჯამური შრომის ანაზღაურება კი 31 მილიონი ლარი. ზოგიერთ საბიუჯეტო ორგანიზაციაში შტატგარეშე თანამშრომლების შრომის ანაზღაურების ხარჯი ბოლო წლებში გაორმაგებული არის. პარლამენტსა და მასთან არსებულ ორგანიზაციებში, მაგალითად შტატგარეშეთა შრომის ანაზღაურების ხარჯი თუ 2014-ში იყო 4,400,000 ლარი, 2018-ში ის ზუსტად ორჯერ მეტი არის, 9 მილიონ ლარამდეა გაზრდილი. წლებია იზრდება შტატგარეშე თანამშრომელთა ანაზღაურების ხარჯი ეკონომიკის სამინისტროში. 2014-ში აქ 1,900,000 იხარჯებოდა ამ ნაწილში, 2015-ში 3,800,000, 2016-ში 2,900,000 და 2017-ში 3,700,000 ლარი. 2018-ში, როგორც გითხარით, 4,5 მილიონი ლარია შტატგარეშე თანამშრომელთა ანაზღაურებაზე გაცემული. 2018 წელს შტატგარეშე თანამშრომელთა შრომის ანაზღაურებაზე სხვადასხვა უწყებებმა აი ასეთი თანხები დახარჯეს. პარლამენტთან და მასთან არსებულმა ორგანიზაციებმა 9 მილიონი ლარი, მთავრობის ადმინისტრაციამ 2,200,000, CESCOM 2,5 მილიონი ლარი, საერთო სასამართლოების შემთხვევაში 3,5 მილიონი ლარია დახარჯული, ფინანსთა სამინისტროში 3 მილიონი ლარი, იუსტიციის სამინისტრომ 6,100,000 დახარჯა, თავდაცვის უწყებამ თითქმის 13 მილიონი დააკლდა მხოლოდ 100,000. საქსტატმა 4,200,000 და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა 4,600,000 ლარი. მაშინ, როდესაც საბიუჯეტო ორგანიზაციებს შტატით დასაქმებული პირების შესახებ ინფორმაციის გამჭვირვალობა კანონით აქვთ გაწერილი და ის მეტნაკლებად პროაქტიულად ქვეყნდება კიდეც, შტატგარეშე თანამშრომელთა რაოდენობის შესახებ ინფორმაცია ხშირად გამოუქვეყნებელი რჩება, მიუხედავად არასამთავრობო ორგანიზაციების აქტიურობისა და ინფორმაციის გამოთხოვისა. შტატგარეშე მოსამსახურე კი თავის მხრივ არის პირი, რომელიც დანიშვნით ან შრომითი ხელშეკრულებით გარკვეული ვადით მიიღება სამსახურში არამუდმივ მონაცემთა შესასრულებლად. და როგორც ჩანს, ეს კატეგორია საკმაოდ ბევრი ყავს ზოგიერთ სახელმწიფო უწყებას. თავდაცვის თემაზე უნდა გადავინაცვლოთ და არაფერ შუაშია აქ არც კომბლები და არც ის მიზნები, რომელიც ამ კომბლებს და ბრენეთიდან გამოქცეულებს უკავშირდება სახელმწიფოებს და რეალურ თავდაცვაზე მონაცემებს Forbes-ში აქვეყნებს და ვითარება არის ასეთი. 2018 წელს მსოფლიოში თავდაცვაზე გაწეული ხარჯები 2,6%
გაიზარდა. მთელ მსოფლიოზე ვსაუბრობთ და მიაღწია $1.8 ტრილიონ. სტოკჰოლმის მშვიდობის კვლევის საერთაშორისო ინსტიტუტის მონაცემებით, მაგალითად გლობალურად თავდაცვაზე გაწეული ხარჯი 1988 წლის შემდეგ ყველაზე მეტად არის დღეს გაზრდილი. დაახლოებით $240 მილიარდი დახარჯა თავდაცვაზე ჩინეთმა. ეს მაჩვენებელი კი ქვეყნის მიერ 1994 წელს დახარჯულ თანხას დაახლოებით 10-ჯერ აღემატება. საუდის არაბეთმა კი გასულ წელს თავდაცვაზე $68 მილიარდი გამოყო, ინდოეთმა $67 მილიარდი დახარჯა, საფრანგეთმა $64 მილიარდი. თავდაცვაზე გაწეული ხარჯების წილი ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტთან შეფარდებით აი 100%-ულ მაჩვენებლებს გვაძლევს. ლიდერი საუდის არაბეთია 8.8%-ით, მას ისრაელი მოყვება 4.3%-ით, შემდეგი რუსეთია 3.9%-ით, შეერთებული შტატები, თურქეთი, ინდოეთი, საფრანგეთი, ავსტრალია, ჩინეთი, გაერთიანებული სამეფო, კანადა და გერმანია 1.2%-ით. ამასობაში ევროპას მალე ახალი თაობის ავიაგამანადგურებლებიც უნდა ჰყავდეს. ბლუმბერგი წერს, რომ გერმანია, ესპანეთი და საფრანგეთი მის შექმნას უკვე 2026 წლისათვის გეგმავენ. თანამშრომლობისათვის მემორანდუმს კი ევროპის ყველაზე დიდი შეიარაღების პროექტისათვის სამი ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრები პარიზის ავიაშოუს ფარგლებში ხელს აწერენ. ფრანგული მედია წერს, რომ პროექტი სავარაუდოდ 50 მილიარდი ევრო დაჯდება და ის ყველაზე მასშტაბური და თანამედროვე იქნება ევროპაში. ავიაგამანადგურებლების შესაქმნელად პროექტზე მუშაობა ჯერ კიდევ 2017 წელს არის დაწყებული. ინიციატივას საფუძველი მაშინ საფრანგეთის პრეზიდენტმა და გერმანიის კანცლერმა ჩაუყარეს. მშვიდობიან რეალობაში უნდა დავბრუნდეთ ძლიერი ეკონომიკის სურვილით. ამბებს ამ სურვილების მიღწევამდე კი ბიზნეს სიახლეებიდან გაცნობთ, რომელიც ასე გამოიყურება. პრემიერ-მინისტრის განცხადებით შეიქმნა ერთობლივი ჯგუფები, რომლებიც სამშენებლო კომპანიებში ინტეგრირებულ მონიტორინგს განახორციელებენ. მთავრობამ ანაკლის განვითარების კონსორციუმს ვალდებულებების შესრულება კიდევ ერთხელ 2019 წლის ბოლომდე გადაუვადა. წინასწარი თანხმობის შემდეგ მთავრობის ხდომაზე გადაწყვეტილება გუშინ უკვე ოფიციალურად გაფორმდა. ამერიკული მხარე საქართველოს სახანძრო სამაშველო ტექნიკას და აღჭურვილობას გადასცემს. გზების დეპარტამენტი ანაკლის ღრმაწვოვან ნავსადგურთან მისასვლელი 18 კილომეტრიანი საავტომობილო გზის და რკინიგზის პროექტირებაზე აცხადებს ტენდერს. ამ დროისათვის ტოპოგეოდეზიური სამუშაოები სრულდება და გეოლოგიური უკვე ინტენსიურად მიმდინარეობს. ადგილზე ერთდროულად 4 საპროექტო ჯგუფი მუშაობს. პროექტირების ფარგლებში კი ასევე მომზადდება გარემოზე ზემოქმედების შეფასების და განსახლების სამოქმედო გეგმის დოკუმენტი. გზის და რკინიგზის პროექტირებას კი ავსტრიული მულტინაციური კომპანია SMEC ახორციელებს. პროექტირება ოქტომბერში უკვე უნდა დაასრულოს და პროექტირების სახელშეკრულებო ღირებულება $7 მილიონ შეადგენს. ანაკლის ღრმაწვოვან ნავსადგურთან მისასვლელი გზის და რკინიგზის მშენებლობის დაწყება კი 2019 წლის დეკემბერშია დაგეგმილი. გზების დეპარტამენტის დაკვეთით მიმდინარეობს საპროექტო სამუშაოები ანაკლის ღრმაწვოვან პორტთან მისასვლელი 18 კილომეტრიანი სარკინიგზო და საავტომობილო გზების მისაყვანად. საპროექტო სამუშაოები აქტიურ ფაზაშია. ტოპოგეოდეზიური სამუშაოები თითქმის უკვე დამთავრებულია. მიმდინარეობს ინტენსიური გეოლოგიური სამუშაოები. 4 ჯგუფით მუშაობთ იმისთვის, რომ სწრაფად გავიაროთ მონაკვეთი. პრობლემატურია სუსტი გრუნტების არსებობა ამ რეგიონში, განსაკუთრებით მეორე მხარეს, ეს თვითონ ანაკლის მისასვლელ მხარეს. თუმცა ამისთვის ვაკეთებთ დეტალურ გეოლოგიას და დეტალურ კვლევებს, რათა ზუსტი ღონისძიებები დავსახოთ და გავსაზღვროთ. საპროექტო დოკუმენტაციის დასრულებას ველოდებით სადღაც ოქტომბერ-ნოემბრის თვეებში და ვფიქრობთ, რომ დეკემბრის თვიდან უკვე დავიწყებთ ინტენსიურ სამშენებლო სამუშაოებს. რიკოთის საუღელტეხილო გზის მეოთხე შორაპანი არგოთას მონაკვეთის მშენებლობისათვის კი ტენდერია გამოცხადებული. გზების დეპარტამენტის ინფორმაციით ამ მონაკვეთის მშენებლობისათვის გამოცხადებული პირველი ტენდერი ჩაიშალა და ხელახლა დაიწყო სატენდერო წინადადებების მიღება. დაინტერესებულ კომპანიებს კი წინადადებების წარდგენა უკვე 1 აგვისტომდე შეუძლიათ. შორაპანი არგოთას მონაკვეთის მშენებლობას აზიის განვითარების ბანკი დააფინანსებს. ამ მონაკვეთზე პროექტის შესაბამისად გათვალისწინებულია თითქმის 15 კილომეტრის ცემენტ-ბეტონის 4-ზოლიანი გზის 14 ხიდის და 12 გვირაბის მშენებლობა.
სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით 2019 წლის 4 თვეში სახელმწიფო ბიუჯეტში საგადასახადო შემოსავლებმა 3 მილიარდ ლარს გადააჭარბა. უფრო კონკრეტულად ამ წლის იანვარ-აპრილში სახელმწიფო ბიუჯეტში გადასახადების სახით 3 მილიარდ 72 მილიონ 123,500 ლარია შესული, რაც მთლიანი საგადასახადო შემოსავლების 90,6%-ია. 4 თვის მდგომარეობით სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლებმა ჯამში 3 მილიარდ 400 მილიონი ლარი და წლიური გეგმის 33% შეადგინა. აქედან 3 მილიარდ 72 მილიონ 123,500 ლარი საგადასახადო შემოსავლებზე, 5,9%, ანუ 199 მილიონზე ცოტა მეტი გრანტებზე და 3,5% სხვა შემოსავლებზე მოდიოდა. სახელმწიფო აუდიტის მონაცემებით 2019 წელს დაგეგმილი წლიური შემოსავლები მთლიანი შიდა პროდუქტის 25,8%-ს უტოლდება. ოქროსის საკითხთან დაკავშირებით რეკომენდაციები წამოჭრილი ჯერ კიდევ 2 წლის წინ იყო. ეს გუშინ პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ უთხრა მედიას კითხვის საპასუხოდ. ის აღნიშნავს, რომ სიახლის დანერგვა აუცილებლად მოხდება, თუმცა ბიზნესთან კონსულტაციების შედეგად. საკითხი რეკომენდაციის სახით ჯერ კიდევ 2 წლის წინ იყო წამოჭრილი, მათ შორის საერთაშორისო სავალუტო ფონდის მხრიდან და ჩვენ არაერთხელ ქონია, როდესაც ასე დოკუმენტზე მუშაობდით, ამ საკითხის განხილვა და წარმოჩენა, რომ ეს აუცილებლად გასაკეთებელი იყო. მე მგონი კითხვის ნიშნებიც არ არსებობს, რომ ეს საკითხი უნდა გაკეთებულიყო, მაგრამ თავარი ეს გაკეთდეს ისე, რომ ბიზნესისთვის ეს იყოს ნაკლებად მტკივნეული. ისმამისა ამოცანა დღეს სწორედ ასე დგას, რომ ეს გადაწყვეტილება აუცილებლად იქნება მიღებული, მაგრამ ბიზნესთან კონსულტაციის შედეგად ეს გადაწყვეტილების დანერგვა მოხდეს ისე, ყველა სხვა გადაწყვეტილებასთან ერთად, მე მინდა გითხრათ, რომ სხვა გადაწყვეტილებებიც არის, რომელზეც მიმდინარეობს შესაბამისი კომუნიკაცია ჩვენს ბიზნეს საზოგადოებასთან, მათი დანერგვა მოხდეს ისე, რომ ბიზნესზე ეს არ აისახოს ნეგატიურად. ოქროსიასთან დაკავშირებული გადაწყვეტილება ბიზნესს რომ არ გაუხარდებოდა, ეს უცხო რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრისათვის არ ყოფილა. ამავე დროს ვიცე-პრემიერის ინფორმაციით ოქროსიის შეღავათების გაუქმების შესახებ კერძო სექტორი ინფორმირებული იყო. ინფორმაციით ამის საუბარზე ბიზნესთანაც არსებულ შეხვედრებზეც არაერთხელ იყო საუბარი, ბიზნესისთვის იყო ცნობილი ამ ინიციატივის შესახებ. თუმცა, რა თქმა უნდა, ბიზნეს სუბიექტებისთვის ბუნებრივია არ არის სასურველი რაიმე სახით შეღავათის გაუქმება. ალბათ ამას მოყვა შესაბამისი რეაქცია. საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო განათლების რეფორმის ფარგლებში პარტნიორობას საერთაშორისო ტექნოლოგიურ კომპანიასთან იწყებს. განათლების სისტემის რეფორმის ფარგლებში ბლოკჩეინ კომპანია Input Output HK-სა და საქართველოს განათლების სამინისტროს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი უკვე გაფორმებულია და მას ხელი მიხეილ ბატიაშვილმა და IOHK-ს აღმასრულებელმა დირექტორმა მოაწერეს. პროექტი იქნება უნიკალური იმ კუთხით, რომ საქართველო იქნება ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელიც იზრუნებს განათლების სისტემა გადავიდეს მოწინავე მესამე თაობის ბლოკჩეინ ტექნოლოგიაზე. მოხარული ვარ, რომ ასეთი კომპანია ხდება განათლების სისტემის რეფორმის მხარდამჭერი კონკრეტული ტექნოლოგიებით. მოსამზადებელი სამუშაოები უკვე ჩატარებულია და ივლისიდან ამერიკელ ექსპერტებთან აქტიური მუშაობა დაიწყება დანერგვაზე, ამბობს მინისტრი. თავად კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი კი პოზიტიურად აფასებს საქართველოსთან თანამშრომლობას და აღნიშნავს, რომ თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა ქვეყანას არსებული გამოწვევების დაძლევაში დაეხმარება. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ 11 ივნისს ხელი მოაწერა განკარგულებას, რომლის მიხედვითაც საქართველოს სამოციქულო ავტოკეფალური მართლმადიდებელი ეკლესიის თბილისის სასულიერო აკადემიას და სემინარიას ფინანსური დახმარების სახით 170,000 ლარი კიდევ დამატებით ჩაერიცხა. ბახტაძის განკარგულებით გათვალისწინებული ასიგნებების გამოყოფის ვალდებულება განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს აქვს დაკისრებული. მასწავლებლები და მოსწავლეები იქნებიან მსოფლიო ბანკის დაფინანსების პირდაპირ ბენეფიციარები. პრემიერმა საფინანსო ინსტიტუტის მხრიდან 90 მილიონი ევროს გამოყოფაზე კიდევ ერთხელ ისაუბრა განათლების სექტორისათვის. ხელშეკრულება კი 18 ივნისს გაფორმდება და მოზიდული რესურსი ინოვაციების, ინკლუზიურობის და ხარისხის პროექტისაკენ იქნება მიმართული. მიზანი ადამიანური კაპიტალის გაზრდა, რაც განაპირობებს ქვეყნის კონკურენტუნარიანობას, რომლის გარეშეც 21 საუკუნის ტენდენციებს ფეხს ვერ აუწყობთ, ამბობს პრემიერი.
დიღომში კომპანია Macro Construction-მა 112 მილიონიანი მწვანე ალმასის საცხოვრებელი კომპლექსის მეორე ეტაპი უკვე დაასრულა. BMD-ის კომპანიაში უთხრეს, რომ მწვანე ალმასის პროექტი სულ 3 ეტაპისაგან შედგება და ჯამში მშენებლობის სამივე ეტაპი 70,000 კვადრატულ მეტრ ფართს მოიცავს. რაც შეეხება პირველ ეტაპს, ის 2016 წლის 28 მაისს არის დასრულებული საცხოვრებელი კომპლექსი მწვანე ალმასი დიღომში ოლიმპიური კომპლექსის მიმდებარე ტერიტორიაზე ეკოლოგიურად სუფთა გარემოშია განთავსებული. დაახლოებით 70,000 კვადრატულ მეტრზეა გაშლილი ეს პროექტი. Macro Construction-ის შემუშავებული კონცეფცია ესეთი smart living, რომელიც ითვალისწინებს ყველა სერვისის ერთ სივრცეში მოთავსებას, იმისათვის რომ მაცხოვრებელს არ დასჭირდეს ამისთვის გარეთ გასვლა. სწორედ ამიტომ არის ამ კომპლექსში სასეირნო თუ სპორტული ბილიკები, სპორტული სივრცეები, ტრენაჟორები, აუზი, კომერციული ფართები, სკოლა, ბაღი და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა ძალიან დიდი და გამწვანებული ეზო, რომელთაც უზომოდ ვამაყობთ. ჩვენ დაჟინებით მოვითხოვთ, რომ კონდიციონერები იყოს უზრუნველყოფილი და კომპანია ამაზე უნდა წავიდეს, ამბობს ინფორუსთავთან ტრანსპორტის შემსწავლელი კომისიის ხელმძღვანელი ბესიკ ტოგონიძე. ის აღნიშნავს, რომ ფასის გადახედვის პარალელურად, რომელიც რუსთავი-თბილისის სამარშრუტო ტაქსებს უკავშირდება, უნდა გადაიხედოს ხელშეკრულებაც, რომელიც მუნიციპალიტეტს სატრანსპორტო კომპანიასთან აქვს დადებული და მგზავრობის ღირებულების გაზრდასთან ერთად უნდა გაიზარდოს იმ მომსახურების ხარისხიც, რომელსაც ინტერტრანსი რუსთაველებს თავაზობს. კომპანიის ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს შესაბამის კონკურსო პირობებში ცვლილებების შეტანაც. სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნულმა ბიურომ კი 5 თვიანი მუშაობის შემდეგ დაადგინა, რომ რუსთავიდან თბილისის მიმართულებით მოძრავი მიკროავტობუსით სარგებლობის ღირებულება არის ლარი და 80 თეთრი. გაიზარდება თუ არა ფასი სამხარაულის ექსპერტიზის რეკომენდაციის შესაბამისად, ეს მხოლოდ მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც საკითხზე რუსთავის მერი და რუსთავის საკრებულო იმსჯელებს. კასპის მუნიციპალიტეტში 3 საბავშვო ბაღის მშენებლობაა დაგეგმილი. იგუეთში, სადგურ მეტეხსა და გრაკალში სამშენებლო სამუშაოებზე ტენდერს ადგილობრივი მუნიციპალიტეტი მას შემდეგ გამოაცხადებს, რაც საპროექტო სახარდაღრიცხვა დოკუმენტაცია მომზადდება. სამივე საბავშვო ბაღის საერთო ჯამში კასპის მუნიციპალიტეტს 2 მილიონი ლარი დაუჯდება. ქართლის ჯისთან მუნიციპალიტეტის საბავშვო ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ სოფელ გრაკალაში სულ 13 ახსაზრდელია, რომლებიც 3 წელია ნაქირავი ფართში იღებენ სკოლამდელ განათლებას, ასევე 3 წელია მეტეხის სადგურთან 25 ბავშვი კასპის პირველ საბავშვო ბაღში დაჰყავთ, რაც შეეხება იგუეთს. ამ სოფლიდან სკოლამდელი განათლების მისაღებად 40-მდე ბავშვი სოფელ სამთავრისის საბავშვო ბაღში დადის. 2018 წლის ეკონომიკური მონაცემები უკვე თითქმის ყველა ქვეყანაში საბოლოოდ დათვლილი და დადასტურებულია. სწორედ ამიტომ ლევან თაღიაშვილმა გადაწყვიტა, რომ აქცენტი იმპორტ-ექსპორტის ბალანსზე გაეკეთებინა და სწორედ ის მოგიყვებათ, როგორი მონაცემები ამ კუთხით ქვეყანაში ვილიდერობს უარყოფით თუ დადებით საგარეო სავაჭრო ბალანსის მიხედვით. ლევან, დილა მშვიდობისა, დავიწყოთ საქართველოთი, როგორია საქსტატის მიერ გამოქვეყნებული ინფორმაცია საქართველოს საგარეო ვაჭრობის შესახებ. საქართველოს უკვე წლებია იმპორტ-ექსპორტის ბალანსი სამწუხაროდ უარყოფითი აქვს, რაც ქვეყანას ბევრი მიმართულებით უქმნის პრობლემას. იქნება ეს ლარის კურსი, ფასები თუ სხვა. როგორც ეკრანზე ხედავთ, 2018 წელს საქართველოს საგარეო ვაჭრობის სალდო უარყოფითი იყო და დაახლოებით 5 მილიარდ 768 მილიონი აშშ დოლარი გახდათ. აქ გეტყვით, რომ 2015 წელს სალდო თითქმის 5 მილიარდამდე შემცირდა, თუმცა ბოლო 3-4 წელიწადია სამწუხარო ტენდენცია შეცვლილია და უარყოფითი სალდო კიდევ იზრდება. ცხადია, უარყოფითი სალდო მხოლოდ საქართველოს პრობლემა არ არის და სხვა ქვეყნებსაც აწუხებს ეს, მათ შორის განვითარებულებსაც, თუმცა ისინი ცდილობენ, რომ ექსპორტმა გადააჭარბოს იმპორტს. მაგალითად, თურქეთს სტატისტას ინფორმაციით უარყოფითი სავაჭრო ბალანსი 47 მილიარდი დოლარი აქვს, კანადას 59 მილიარდი, ინდოეთს კი 51 მილიარდი. ამ ორ ქვეყანას უარყოფითი სავაჭრო ბალანსი ყველაზე მეტი აქვს, ესენია დიდი ბრიტანეთი და ამერიკის შეერთებული შტატები, ორივეს ეკონომიკური პრობლემები აქვს ბოლო პერიოდში, ერთს გაჭიანურებული ბრეგზიტის, მეორეს კი რამდენიმე სავაჭრო ომის გამო. სხვათა შორის ჩინეთთან დაწყებული დავა სწორედ ამ ხელა უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა გამოიწვია, რომელსაც დონალდ ტრამპი ჯერ კიდევ საპრეზიდენტო არჩევნების პერიოდიდან აღნიშნავს. როგორც ეკრანზე ხედავთ, სტატისტას ინფორმაციით, დიდი ბრიტანეთის უარყოფითი სავაჭრო ბალანსი 106 მილიარდი დოლარია, ამერიკის კი ყველაზე მეტი 466 მილიარდი. მიუხედავად ამისა, ეს მონაცემი და მაგალითები საქართველოს სიმშვიდის საშუალებას ნამდვილად არ აძლევს. გადავიდეთ სახელმწიფოებზე, რომლებსაც დადებითი ბალანსი აქვთ. მაგალითად, იტალიას საგარეო სავაჭრო სალდო დადებითი აქვს და ის 56 მილიარდი დოლარით
უფრო მეტ ექსპორტს ახორციელებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით ვიდრე იმპორტს. შემდეგია სამხრეთ კორეა, რომლის დადებითი ბალანსით 78.5 მილიარდი დოლარია. საექსპორტო პროდუქტი კი გემები, ავტომობილები და მათი ნაწილები, ასევე LCD ეკრანები და ასე შემდეგ. მომდევნო არის ჩინეთი, რომლის დადებითი ბალანსი თითქმის 165 მილიარდი დოლარია, მაგრამ როდესაც ჩინეთზე ვსაუბრობთ, აქ აღსანიშნავია რიცხვებიც, რომელიც ნამდვილად მასშტაბურია. ჩინეთის ექსპორტი World Exportis ინფორმაციით 2 ტრილიონ 294 მილიარდი დოლარი იყო და აღსანიშნავია, რომ ასეთი მონაცემები ამერიკის შეერთებულ შტატებსაც კი არ აქვს. ექსპორტიორებში მეორე ადგილს იაპონია იკავებს, მისი დადებითი საოჭრო ბალანსი 175 მილიარდ 400 მილიონი დოლარია. იაპონია ყოველთვის გამოირჩეოდა ექსპორტით, განსაკუთრებით ავტომობილების, ტექნიკის, თამბაქოს, გემების სექტორში და ასე შემდეგ. და ბოლოს ყველაზე დიდი დადებითი ბალანსი აქვს გერმანიას, რომლის ექსპორტი 2018 წელს ჯამში 1 ტრილიონ 317 მილიარდი ევრო იყო. იმპორტი კი 1 ტრილიონ 90 მილიარდი. რაც შეეხება პროდუქტს, რომელსაც გერმანია ექსპორტისთვის აწარმოებს, ესენია ავტომობილები, ავტომობილის ნაწილები, მედიკამენტები, ვერტმფრენები, ოქრო და ასე შემდეგ. მოკლედ, დასკვნა და მორალი მთელი ამ სტატისტიკის ისაა, რომ უნდა შევძლოთ და მეტი საექსპორტო პოტენციალის მქონე პროდუქტი შევქმნათ, რომელიც არა მხოლოდ ჩვენს ეკონომიკას, არამედ ლარის კურსს და ჩვენივე ყოველდღიურ ცხოვრებასაც წაადგება. ლარის კურსს, რომელიც ბოლო რამდენიმე დღე არის, ისე ვეღარ გვახარებს, როგორც გასული კვირის განმავლობაში. მადლობა ლევან. ახლა კი დრო არის, რომ ამის პროგნოზს გადავხედოთ, თუმცა იქამდე გეტყვით, ცოტა უფრო გრძელვადიან ანონსაც 7-21 ივნისს, ანუ მიმდინარე კვირის განმავლობაში, საქართველოში მოსალოდნელი დრო გამოშვებით ხანმოკლე წვიმა ელჭექი და ზოგან შესაძლოა იყოს სიტყვაც, ჰაერის ტემპერატურა კი დასავლეთ საქართველოს დაბლობებში 28-დან 33 გრადუსამდე იქნება. დღევანდელ პროგნოზს რაც შეეხება, დღეს ამინდი ქვეყანაში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოში ზოგიერთ და აღმოსავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით, მთიან რაიონებში კი ზოგან შესაძლოა იყოს ძლიერიც, აღმოსავლეთ საქართველოში კი სიტყვას ელოდებიან იქ ხროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში უმეტესად უნალექოდ ჩაერდის დღე და დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 30 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ბათუმში, თუმცა შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ბათუმში სოხუმისგან განსხვავებით. ქობულეთშიც მცირე წვიმას ელოდებიან და 29 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ქუთაისში უმეტესად უნალექოდ ჩაერდის დღე და 33 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ზუგდიდში 32 გრადუსი იქნება. ანაკლიაში შესაძლოა იყოს მცირე ხანმოკლე წვიმა ელჭექით და აქ 30 გრადუსი დაფიქსირდება. ოზურგეთში 33 გრადუსს ელოდებიან, ონში და გორში 31 გრადუსი იქნება. ცხინვალში 30 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, მარნეულში 32 გრადუსია ნავარაუდევი, ისევე როგორც რუსთავში, ახალციხესა და ბორჯომში კი 31 გრადუსი დაფიქსირდება. ბაკურიანში 25 გრადუსია ნავარაუდევი, ახალქალაქში 24, სტეფანწმიდაში კი მხოლოდ 20 გრადუსი. თელავში ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის მოსალოდნელი და 31 გრადუსი, თბილისში კი დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, ხანმოკლე წვიმა იქნება ელჭექით, იქ ხროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 31 გრადუსი იქნება. როგორც გითხარით, მიმდინარე კვირაში შესაძლოა იყოს საკმაოდ ნალექიანი დღეები, თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით, აღმოსავლეთ საქართველოში კი სიტყვაც არ არის გამორიცხული და სწორედ ასეთი ამინდის საპირწონედ დელტა უკვე 2001 სიტყვის საწინააღმდეგო რაკეტას ყიდულობს. სახელმწიფო შესყიდვა უკვე გამოცხადებულია, შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 1.200.000 ლარს აღწევს. დოკუმენტაციის მიხედვით პრეტენდენტმა უნდა წარმოადგინოს ინფორმაცია შემოთავაზებული საქონლის მწარმოებელი კომპანიის მიერ ანალოგიური საქონლის მიწოდების გამოცდილების შესახებ მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში ბოლო 3 წლის განმავლობაში, რომლის საერთო ღირებულებაც უნდა იყოს არანაკლებ 1.5 ლარისა. ამასთან შესაბამისი შენახვის პირობებში მოწოდებულ საქონელს უნდა გააჩნდეს 3 წლიანი საგარანტიო ვადა. მოკლედ როგორ იქნება ამინდები, ამას ვნახავთ, მაგრამ ამ უქმებზე რომ კარგი ამინდები იყო, ძალიან კარგი განწყობა შავი ზღვისპირეთში, ეს ფაქტია. ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში კი ბლექსი არენაზე 2019 წლის სეზონიც ოფიციალურად გაიხსნა. პირველი მაყურებლების წინაშე ამერიკული ლეგენდარული ჯგუფი Black Eyed Peas-ი წარსდგა, კონცერტზე დასასწრებად მარიამ ადამია და ანუკა ჯოხაძე გაემგზავრნენ და დაითვალეს ყველა ეს აუცილებელი ხარჯი, რაც საჭიროა თბილისიდან შეკვეთილამდე და პირიქით ერთდღიანი ტურის დასაგეგმად. როგორ ჩაიარა საღამო და რა დაუჯდეთ მოგზაურობა, დეტალები ვნახოთ სიუჟეტში. ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში შეკვეთილში მდებარე საკონცერტო დარბაზი ბლექსი არენა 2019 წელს ამერიკული მუსიკალური ბენდის Black Eyed Peas-ის კონცერტით გაიხსნა და ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესოდ გაყიდვადი ჯგუფი, რომელმაც მთლიანობაში 76 მილიონი ჩანაწერი გაყიდა საქართველოში ბოლო ალბომის Master of the Sun Vol. 1-ის
მხარდამჭერი ტურნეს ფარგლებში ეწვია. მართალია მე ახლა ფლექსი არენას ტერიტორიაზე ვარ უკვე, თუმცა მოდით დავიწყოთ თავიდან და დავითვალოთ ყველა ის აუცილებელი ხარჯი, რაც საჭიროა თბილისიდან შეკვეთილამდე ტურის დასაგებმა. დამაში კი ანუკა ჯოხაძე დამეხმარება. იმისთვის, რომ ბლექსი არენაზე მოხვდეთ, ტრანსპორტის რამდენიმე ალტერნატივა არსებობს. ამ შემთხვევაში მე არჩევანი მატარებელზე შევაჩერე, საიდანაც იწყება ხარჯების დაანგარიშება. ბილეთი, რომელიც მე ვიყიდე, ორივე გზა 48 ლარი დამიჯდა. მარიამმა კი განსხვავებული ალტერნატივა ამჯობინა. მე არჩევანი მსუბუქ ავტომობილზე შევაჩერე. ამ შემთხვევაში საწვავის ხარჯი მცირე ლიტრაჟიანი ავტომობილისთვის მაქსიმუმ 120 ლარია, დიდი ძრავის მქონე ავტომობილის შემთხვევაში 150 ლარი, ხოლო დიზელის საწვავზე მომუშავე ავტომობილის ხარჯი 120 ლარს უტოლდება. ცხადია, ამ შემთხვევაში ორი გზის ღირებულებაა დათვლილი, ანუ თბილისის შეკვეთილისა და შეკვეთილი თბილისის მიმართულებით. მოკლედ, საწვავი ჩასხმულია და მოდი დავიწყოთ უკვე ჩვენი მოგზაურობა. სანამ სატრანსპორტო საშუალებას ავირჩევთ, მანამდე ხარჯებთან ერთად აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ დროც, რომელიც ამა თუ იმ ტრანსპორტით დანიშნულების ადგილზე ჩასასვლელად დაგჭირდებათ. მატარებლის შემთხვევაში თბილისიდან შეკვეთილამდე დაახლოებით 5 საათი გჭირდება, მანქანით კი ეს დრო გაჩერებების გათვალისწინებით დაახლოებით 5 საათნახევარია. იმ შემთხვევაში თუ კონცერტის დაწყებამდე დრო გექნებათ, შეგიძლიათ აჭარის სხვა ქალაქებიც მოინახულოთ, გაისერინოთ ბათუმის ქუჩებში, ეწვიოთ ზღვის სანაპიროებსაც, ბათუმთან ერთად ქობულეთის მონახულებასაც ვასწრებთ, სადაც მიმდინარე წელს ინფრასტრუქტურულ სამუშაოებში 20 მილიონი ლარის დახარჯვაა დაგეგმილი. რაც შეეხება კვების ხარჯს, ავტომობილით მოგზაურობის შემთხვევაში ზესტაფონში გავჩერდით, რომელმაც ფეროს კვამთან ერთად სახელი გემრიელი და იაფიყავითაც გაითქვა. ამიტომაც არჩევანი ლავაცას წყალაზე და უგემრიელეს იმერულ ხაჭაპურზე გავაკეთეთ, რაშიც ჯამში 10 ლარი გადავიხადეთ. დანიშნულების ადგილამდე კი მაქსიმუმ 2 საათი გვაშორებს. იმის გათვალისწინებით, რომ მე მარიამზე თბილისიდან რამდენიმე საათით ადრე გამოვედი, შესაბამისად ჩამოვასწარი აჭარაში ჩამოსვლაც. კონცერტამდე რამდენიმე საათი მქონდა და მოვასწარი შავი ზღვის სანაპიროზე გასვლაც, ახლა კი მგონი დროა, რომ აჭარული ხაჭაპურიც დავაგებობთ. აჭარული ხაჭაპური და გამაგრილებელი სასმელი ერთ ადამიანს ქობულეთის კვების ერთ-ერთ ობიექტში 15 ლარი დაუჯდება. ეს არის საშუალო ფასი, თუ აჭარული ხაჭაპური არ გიყვართ და არჩევანს სხვა საკვებზე გააკეთებთ, თქვენი ხარჯები შესაბამისად შეიცვლება. ახლა კი მგონი დროა ყველიანი ნავი დავაგემოვნოთ, როგორც მას ტურისტები უწოდებენ და დამეთანხმებით, რომ ის ნამდვილად მადის აღმძვრელად გამოიყურება. მოსაღამოვდა შავი ზღვის სანაპიროზე, შესაბამისად მოახლოვდა კონცერტის დაწყების დროც. BMG კი ტრადიციულად აქაც საქმიანად ჩამოვიდა. ჩვენი ხარჯების მნიშვნელოვანი ნაწილი ტრანსპორტთან და კვებასთან ერთად ბილეთების ფასებმა დაიკავა, რომელიც ასე გამოიყურება. კონცერტზე დასასწრები ბილეთების ფასი 50 ლარიდან იწყებოდა და 250 ლარამდე მერყეობდა. უფრო კონკრეტულად კი ზედაწრის ბილეთები 50, 70 და 80 ლარი იყო. შუა რიგი 100 ლარიდან 200 ლარამდე მერყეობდა. ოქროს ზონის ღირებულება ასევე 100 ლარია. ქვედა წრე კი 200 ლარს უტოლდებოდა. VIP ზონა 250 ლარია. დადგება დროც, მატულობს მღელვარება, მოლოდინები კი ყოველი წუთის გასვლასთან ერთად კიდევ უფრო დიდია. სცენაზე Black Eyed Peas-ის წევრები გამოდიან. იწყება კონცერტიც. და ბოლოს BMG-ის მიერ დათვლილი აუცილებელი ხარჯი თბილისის შეკვეთილი თბილისის მიმართულებით ტურის დასაგეგმად და კონცერტზე დასასწრებად ასე გამოიყურება. მატარებლით მგზავრობის შემთხვევაში მგზავრობა 48 ლარი, კვება 15 ლარი, ბილეთი 70 ლარი. მანქანით მგზავრობის შემთხვევაში კი მგზავრობა 120 ლარი, კვება 10 ლარი, ბილეთი კი 80 ლარი.
პერიოდში ჩინეთიდან ონლაინ ვაჭრობა საგრძნობლად გაზრდილია, რასაც ქართული კომპანიები აქტიურად იყენებენ და ქართულ მომხმარებლებს ახალ განსხვავებულ სერვისებს თავაზობენ. რითია გამორჩეული ამ კუთხით Global Post-ი და რა პირობებს თავაზობს ის მომხმარებლებს? ამაზე ლევან თაღიაშვილი უფრო მეც გვეტყვის, რომელიც სტუმართან ერთად შემოგვერთა დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ და მივესალმებით ჩვენს სტუმარს. რამდენიმე წლის ან თუნდაც თვის წინ წარმოუდგენელი იყო, რომ ჩინეთიდან ამანათი ერთ-ან ორ კვირაში მიგეღოთ. Global Post-მა ბაზარზე ოპერირება დაახლოებით 9 წლის წინ დაიწყო და უკვე თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მას კმაყოფილი მომხმარებლების მთელი არმია ხავს. კონკრეტულად როგორ შეგიძლიათ მომსახურების მიღება და რამდენად რეალურია ეს რიცხვები, თემაზე სასაუბროთ. Global Post-ის დამფუძნებელი ნიკა ტოგონიძე უნდა შემოგვიერთდეს საქმიანი დილის ეთერში. დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ეს არის რეალობა. 1 ან 2 წლის წინ ვერავინ ვერ წარმოიდგენდა, რომ 5 ან 7 დღეში მივიღებდით ჩინეთიდან ამანას. დაახლოებით რაოდენობა პერიოდის იყო 2 თვე. როგორ მიხედვით ამ შედეგამდე, რომ 5-7 დღეში უკვე აწოდებთ მომხმარებელს ჩინეთიდან ჩამოტანილ პროდუქტს? ეს დრო მართლაც იყო რამოდენიმე წლის წინ, მაგრამ დღესდღეობით საგრძნობლად შემცირებულია ეს დრო. მაგრამ ჩვენ კიდევ უფრო შევამცირეთ ეს დრო, ეს იყო ძირითადი მიზანი იმისი, რომელიც გაგვეკეთებინა ეს ბიზნესი, იმიტომ რომ ეს იყო მომხმარებლის ძირითადი პრობლემა. დრო, შემდგომ ფასი. რიცხვზე მოახერხეთ, მე როგორც ვიცი ძალიან დიდი შრომა დგას. ძალიან დიდი და უღალავი შრომის შედეგია ნამდვილად ჩემი და თელი ჩემი გუნდის რომელიც ამ შედეგამდე მისულიყავით. საჰაერო გადაზიდვებით ხორციელდება ხო, როგორც ვიცი ეს და ამით ახერხებთ, რომ ჩამოვიდეს დაახლოებით 1 კვირაში. საინტერესოა, რომ 5-6 თვე არის, რაც ხართ ბაზარზე, ანუ მანამდე რა გამოცდილება დააგროვეთ, როგორც ვიცი, მანამდეც ჩინეთიდან ჩამოქონდათ ნივთები და როგორც 5-6 თვე არის საჰაერო კუთხით ვართ ბაზარზე, მანამდე თანამშრომლობდით ჩინეთთან, თქმა უნდა, სახმელეთო და საზღვაო კუთხით. მაგრამ ძალიან დიდი გაზრდილი მოთხოვნის გამო გადავწყვიტე დაგვემატებინა ეს ფუნქცია საჰაერო გადაზიდვები. როდესაც დაამატეთ ეს საჰაერო გადაზიდვები, ამან გაზარდა თუ არა მოთხოვნა, იმიტომ რომ როდესაც ხვდები რომ ჩინეთიდან აღარ გიწევს დიდი ხანი ლოდინი რომ ჩამოვიდეს რაიმე ნივთი, ალბათ უფრო მეც გამოიწერ ონლაინ. გაზარდა თუ არა? რა თქმა უნდა, კი, გაზარდა. და კიდევ დავამატებდი ერთს რა გაზრდა რამაც იმოქმედა. ეს არის გაზრდილი თვითონ ჩინეთის პროდუქციის ხარისხი. ამან განაპირობა ძალიან ბევრი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ადრე იყო ტენდენცია, რომ ჩინური პროდუქცია არის უხარისხო. მეც ვიყავი ამ ტენდენციის მსხვერპლი რამოდენიმე წლის წინ, მაგრამ დღესდღეობით სრულიად სხვა სურათია. ნამდვილად გაზრდილი აქვს ძალიან პროდუქციის ხარისხი. ეს არა მარტო ტანსაცმელს შეეხება, იქ პლასმასის ნივთები, რკინის ტექნიკა. ტექნიკაც. პირველ რიგში ტექნიკის ხარისხი არის ალბათ გაზრდილი. აი, რადგან კონკრეტულ ნივთებზე გადავიდეთ, ყველაზე აქტიურად რა ნივთებს ყიდულობენ ქართული მომხმარებლები, ამ რას იწერენ ჩინეთიდან ყველაზე მეტად? უფრო ტანსაცმელი. ტანსაცმელი, კი, უფრო ტანსაცმელი. და რომელი ვებგვერდი არის ყველაზე პოპულარული? ანუ მე როგორც ვიცი, ძალიან რამდენიმე ესეთი გიგანტი არის ვაჭრობის კუთხით ჩინეთში. რომელი არის? AliExpress და Taobao. ეს ორი არის ძალიან გიგანტები. ესე იგი, საინტერესოა კიდევ, ანუ ძირითადად ონლაინ ვაჭრობის კუთხით როგორია ნდობა ქართველების მხრიდან, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში კი იზრდება, მაგრამ ხშირად მაინც ტრადიციულ გზებს ირჩევენ ხოლმე და აი ამ კუთხით რამდენად გაზარდა თქვენმა კომპანიამ ეს ნდობა? მოდი როგორ ვიტყვი, იცით, ანუ ეს იყო ჩვენი წარმატების პირველი ნაბიჯები, ნდობის მოპოვება რა ნამდვილად. რის გამოდაც მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენს თანამშრომლებს, ჩვენს ოპერატორებს, ჩვენს გოგოებს, რომლებიც მართლაც დაუღალავი შრომის შედეგი არის ის შედეგი, რაც მივაღწია და დღესდღეობით გვაქვს რა. მათ აქვს წარმოიდგინეთ ლევანამდენი მომხმარებელი გვყავს და მათ აქვს სათითაო ყველა მომხმარებელთან უშუალო კონტაქტი. ეს არის დღემდე ძალიან დიდი რამ რა. იმიტომ რომ ნდობა არის, რა თქმა უნდა, პირველი და უპირველესი. ნდობის მოპოვება და იმ პასუხისმგებლობის გრძნობა, რაც გვაქვს აღებული. ანუ გავცხრილავ და ვიტყვი, რომ არ აქვს მნიშვნელობა რა ფასიანი იქნება, იმას იმიტომ იწერი, რომ გინდა და შენ არ აქვს მნიშვნელობა ის ერთი ლარი ეღირება 10-100 თუ ასე შემდეგ რა. და ის უშუალოდ კონტაქტი და ის უშუალოდ დახმარება,
მოწერაში, შერჩევაში ეს ამას მეც ვადასტურებ თქვენს Facebook გვერდზე რომ შემოვიხედე დადებითი ემოციების ნამდვილად იყო, ამიტომაც აღნიშნე რომ ძალიან მთელი არ მიაკავთ უკვე გულშემატკივრების. სახელმწიფო სტრუქტურები იქნება თუ კერძო სექტორი ხშირად აღნიშნავენ რომ ჩინეთის ბაზარი არის ძალიან დიდ პოტენციალის მქონე კონკრეტულად საქართველოსთან მიმართებით. ამ კუთხით რამდენად აისახება თქვენზე სახელმწიფოს მხარდაჭერა, იგივე საბაჟო გადასახადი იქნება თუ სხვა, რამდენად გძნობთ რომ იმიტომ რომ თქვენ უშუალოდ გაქვთ ჩინეთის ბაზართან შეხება. კი და ნამდვილად ანუ დღესდღეობით არის 300 ლარი ბაჟის გადასახადი, რაცაც გვირდებიან რომ აიწევს 500 ლარამდე. რამდენად დაეხმარება ეს ონლაინ ვაჭრობას? ძალიან დაეხმარება, რა თქმა უნდა, გაზრდის მოთხოვნასაც, გაზრდის რაოდენობასაც. ანუ შეზღუდულები არიან ჩვენი მომხმარებლები რაღაცა კუთხით რომ არ გადაცდნენ 300 ლარს და არ ანუ მეც არ იწერენ რა ხვდებით. გასაგებია რომ 5-7 დღეში ხორციელდება ჩინეთიდან ჩამოტანა, მაგრამ აქ როდესაც აღმოჩნდება უკვე ნივთი, ან თბილისში, მას შემდეგ რა ხდება, როგორია საკურიერო მომსახურება და უშუალოდ რამდენ დღეში შეუძლია მომხმარებელს რომ გაიტანოს საკუთარი ნივთი, საკომისიო რამდენია და ასე შემდეგ, ამაზეც რო ვისაუბროთ. ანუ საკომისიო სრულად არაფერი არ არის, იხდის ჩვენი კლიენტი მხოლოდ ტრანსპორტირების თანხას და ნივთის ჩამოსვლიდან მაშინაც ხდება კომუნიკაცია ჩვენი ოპერატორების და მომხმარებლებს შორის. და მათ ჩვენი კურიერები სრულად უფასოდ მიუტანენ თავიანთ ნივთს. ანუ თბილისის მასშტაბით სრულად უფასო არის საკურიერო მოსახლეობის მასშტაბით სრულად უფასოა საკურიერო. და 1 კილოგრამზე გადასახადი რამდენ შეადგენს? სხვა $6.9, $6.9 კი. გასაგებია. სამოვალო გეგმები როგორია? ძალიან საინტერესოა, აპირებთ თუ არა რეგიონებში გაკეთებას. კი, ახლა როგორც ვიცი, საქართველოს მასშტაბით ხორციელდება საქართველოს პოსტის დახმარებით ამანათების გადატანა, ხო? და სამომავლოდ ალბათ მისათვის რომ ეს საოპერაციო დრო შეამციროთ, უფრო ალბათ რეგიონებშიც აპირებთ გადასვლას. აუცილებლად, ლევან, აუცილებლად, ეგ არის ჩვენი მიზანი, რომ გავაფართოვდეთ და გავხსნათ ფილიალები დავაკონკრეტებ ქუთაისში და ბათუმში. შემდგომ გორშიც აუცილებლად იქნება. და კიდევ ჩვენი მიზანია, უფრო ესე გაგენდობით, რომ ჩავთოთ იმპორტი ევროპიდან, კონკრეტულად გერმანიიდან. იმიტომ რომ სტატისტიკას თუ გადავხედავთ, გერმანიაც პირველ სამთა შორის არის იმპორტით. ამისთვის სჭირდება იქ კომუნიკაცია, გერმანიაში კომუნიკაცია, სანდო პირველი პარტნიორი, რა თქმა უნდა, საწყობი და ასე შემდეგ რა. და გერმანიდან ანუ შეამცირებთ ალბათ დროს კიდევ უფრო ხო ჩამოსვლა? რა თქმა უნდა, ბაზარზე ისევ ამ კუთხით შემოვალთ, რომ ნაკლებ დროში ჩამოვიტანთ. ანუ მოკლედ გლობალ პოსტი აქტიურად მიყვება თავის ძირითად ხაზს. ხო, საინტერესო კიდევ ანუ რადგან ახერხებთ და 5-7 დღეში ჩამოგაქვთ ჩინეთიდან ამანათები, რეგიონის ქვეყნებისთვის რამდენად საინტერესო იქნება ეს შეთავაზება, იმიტომ რომ საკმაოდ რთულად არის თუნდაც ჩვენს მეზობელ ქვეყნებში გამოწერა. აი ამ კუთხით თუ აპირებთ, ცხადია არა ხვალ რამდენიმე წელიწადში, მაგრამ სამომავლოდ თუ არის ეს პერსპექტივა. კი, დაგეთახმები, ნამდვილად ძალიან ძნელია ჩვენი მეზობელი ქვეყნებისთვის იმპორტის გაკეთება, ჩვენთან ძალიან გაადვილებულია, მინდოდა სხვათა შორის ამის თქვა. ანუ ესე იოლად ახდება რა სხვა ქვეყნებში და ანუ გეგმაში რა თქმა უნდა არის უბრალოდ უფრო ალბათ სამომავლოდ კი. კი ბატონო. და ზოგადად შევაფასოთ ონლაინ ვაჭრობა. ჩვენ არაერთხელ გვიხსენებია ონლაინ ვაჭრობის შესახებ სიუჟეტების გაგვიკეთებია. ნუ ფაქტობრივად ეს არის მომავალი მთელი მსოფლიოსი. რა პოტენციალი აქვს საქართველოში საინტერესოა და რა კუთხით შეგვიძლია ავითვისოთ ინოვაციები, რომელიც მთელს მსოფლიოში არის, მით უმეტეს თქვენ ჩინეთთან გაქვთ შეხება და ჩინეთი ნომერ პირველი არის უდაოდ ამერიკის შეერთებულ შტატებსაც კი გარკვეული ასე ვთქვათ კუთხით ჯობნის კიდევაც ონლაინ ვაჭრობაში და ის საქართველოს რა პოტენციალი აქვს კუთხით. შეიძლება თუ არა რომ ერთ დღეს ყველაფერი ონლაინ იყოს. თუმცა ეგრეც არ ვიტყოდი, მაგრამ კი ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს, მოთხოვნაც მე ხო ვაკვირდები სტატისტიკას, ძალიან დიდია და იზრდება ყოველდღიურად. მაშინ თქვი რომ ტანსაცმლის, მაგრამ ეხლა უფრო მოდის ელექტრონაწილების, მაგრამ რაღაცა გარკვეული შეზღუდვები აქვს ჩინეთს. მაგალითად, ანუ ძნელია წამოღება მაგნიტის შემცველი ნივთების და ეს ანუ ამას სჭირდება შესაბამისი MSDS
სერტიფიკატი, კი, სერტიფიკატი, რომ წამოვიდეს ეს ნიჭიდან. აი 5-10 წელიწადში დაახლოებით რამდენჯერ შეიძლება გაიზარდოს ჩინეთიდან გამოწერილი ნივთების რაოდენობა? ცხადია, ეხა უკვე ალბათ თქვენი დახმარებითაც უფრო გაიზრდება, მაგრამ აი 5 წელიწადში როგორ წარმოგიდგენია ბაზარი? რამდენჯერ შეიძლება გაიზარდოს? 10 წელიწადში დამიჯერეთ ძალიან გაიზრდება და ძალიან დაიწევს ის ჩვენი რეიტინგის ციფრი, რომელიც დღესდღეობით არის. კი, ძალიან მივახლოვდებით ალბათ 50 ეულშიც შევალთ. ძალიან კარგი. მე მინდა წარმატებები გისურვოთ და დარწმუნებული ვარ, რომ გამართლებს თქვენი იდეა და უკვე გამართლა, იმიტომ რომ 5-6 თვეში რაც დავინახეთ, რეალური შედეგი ალბათ მომავალშიც გაგრძელდება და ამიმდია მოგვბაძავენ კონკურენტებიც. წარმატებებს გისურვოთ, მოკლედ დარწმუნებული ვარ, რომ მომავალშიც გაგრძელებთ. და სიახლებს არჩენ მოვაკლებთ ჩვენს მაყურებელს. მადლობა ლევან, შენ საინტერესო თემისათვის ნიკატო გონიძის Global Post-ის თანადამფუძნებელს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. წარმატებული ტექნოლოგიური კომპანიის შესაქმნელად არ არის საჭირო მაინც და მაინც Silicon Valley, ეს ყველგან არის შეძლებელი, მათ შორის საქართველოში, ასეთია სლოვაკური ვენჩურული ფონდის დამფუძნებლის მოსაზრება, რომელმაც BMG-სთან კრისტინ მანდლის ისაუბრა, რომელიც ვენჩურულ ფონდთან ერთად დაბილბიუჯეტიანი ავიაკომპანიის დამფუძნებელიც გახლავთ. რა უპირატესობა აქვს სლოვაკეთს სხვა ქვეყნებთან შედარებით და როგორ მოახერხა ქვეყანამ ერთ სულ მოსახლეზე $17,600 თვლიანში და პროდუქტის შექმნა? დეტალები შეგვიძლიათ ნახოთ სალმა მეცხვარიშვილის მიერ მომზადებულ ინტერვიუში. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. თქვენ ხართ ვენჩურული ფონდის დამფუძნებელი. ეს არის ვენჩურული კაპიტალის ფონდი, რომელიც ეხმარება ანტერპრენიორებს შექმნან დიდი და მძლავრი კომპანიები. პირველ რიგში განმარტოთ, რატომ არის ვენჩურული ფონდები სასარგებლო ანტრეპრენიორებისთვის, მაგალითად, საქართველოში მსგავსი ფონდები არ გაგვაჩნია. მე თვითონაც მაქვს ანტერპრენიორული გამოცდილება. შევქმნი 2 კომპანია, ერთ-ერთი მათგანი წარმოადგენდა დაბალბიუჯეტიან ავიაკომპანიას ცენტრალურ ევროპაში. მეორე კი იყო ციფრული რუკების კომპანია. ორივე შემთხვევაში ჩემით მომიწია ინვესტიციების მოზიდვაზე მუშაობა, რათა განმევითარებინა კომპანიები. ეს კი ნამდვილად არ იყო მარტივი, სწორედ ამან გადამაწყვეტინა შემექმნა ვენჩურული კაპიტალის ფონდი სლოვაკეთში. საქართველოს მსგავსად არც იქ იყო ბევრი მექანიზმი დაფინანსებისთვის. ვენჩურული ფონდი ეს არის კომპანიისთვის თანხების მოპოვების გზა ბანკში მისვლისა და სესხის თხოვნის გარეშე. როგორც წესი, ვენჩურული ფონდი შედის კომპანიის აქციო კაპიტალში რამდენიმე წელში ყიდის კომპანიას და ამოგებით ფარავს იმ კომპანიებისგან მიღებულ წაგებასაც, რომლებმაც არ გაამართლეს. როგორ ეხმარებით მეწარმეებს? მაგალითად, მე მაქვს იდეა. რა არის შემდეგი ნაბიჯი? პირველ რიგში ანტერპრენიორები წარმოადგენენ პრეზენტაციას, რა არის მათი იდეა, როგორია ბიზნეს მოდელი. ჩვენ ვაფასებთ კონცეფციებს, რომელ მათგანს აქვს პოტენციალი. სლოვაკეთი როგორც საქართველოს პატარა ქვეყანაა მსგავსი მოსახლეობით, ამიტომაც გვჭირდება იდეები, რომლებსაც უფრო გლობალური მიმართულება შეიძლება ჰქონდეთ. ვარჩევთ პროექტებს, რომლებსაც აქვთ უნარი გადაკვეთონ ერთი ქვეყნის საზღვრები. საქართველოში ვიზიტისას გავეცანით რამდენიმე ქართულ კომპანიასაც, რომლებიც ხელოვნური ინტელექტის განვითარების მიმართულებით მუშაობენ. იცით რა მგონია, წარმატებული ტექნოლოგიური კომპანიის შესაქმნელად არ არის საჭირო მაინც და მაინც Silicon Valley, ეს ყველგან არის შესაძლებელი, მათ შორის საქართველოშიც. როგორც ახსენეთ, თქვენ ავიაკომპანია Sky Europe-ის დამფუძნებელი ხართ. ეს დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიაა ცენტრალურ ევროპაში. მინდა გითხრათ, რომ საქართველოს მშპ-ში ტურიზმს საკმაოდ დიდი წილი უჭირავს, მაგრამ ქვეყანაში არ არის ბევრი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია. როგორ ფიქრობთ, რა უნდა გავაკეთოთ მათ მოსაზიდად? როცა მე Sky Europe შევქმენი, ეს იყო 2001 წელს და ფრენა მომდევნო წლიდან დავიწყეთ. საკმაოდ რთული პერიოდი იყო, რადგანაც ახალი მომხდარი იყო 9/11-ის ტერაქტი ამერიკაში. მაგრამ ევროპის ამ ნაწილში, როგორიცაა სლოვაკეთი, უნგრეთი, პოლონეთი, იყო ასეთი მდგომარეობა. მოსახლეობას ჰქონდა თავისუფლად გადაადგილების უფლება ევროკავშირში, მაგრამ არ ჰქონდათ ძვირადღირებული ავიაბილეთების შეძენის საშუალება. სწორედ ამიტომ ბევრი ადამიანისთვის Sky Europe ფრენის პირველი გამოცდილება აღმოჩნდა. კონკურენციაც უცნაური ჰქონდა, რადგანაც გვიწევდა კონკურენცია ავტობუსთან, მანქანასთან. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ვფიქრობ, დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიების გაჩენა მაინც საკანონმდებლო ჩარჩოზეა დამოკიდებული. ადგილობრივი ავიაკომპანიები ევროკავშირში განვითარდა მას შემდეგ, როცა საჰაერო ტრანსპორტის ლიბერალიზაცია მოხდა. რთულია გქონდეს დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია, თუ ქვეყანა არ არის ღია ცის პოლიტიკის ნაწილი. საქართველოში ფრენები მაინც საერთაშორისო მოგზაურობისთვის გამოიყენება და არა ქვეყნის შიგნით გადაადგილებისთვის, ასე რომ გახსნილობა
ძალიან მნიშვნელოვანია. ბოლო კითხვას დაგისვამთ. სლოვაკეთი არ არის დიდი ქვეყანა, თუმცა ის არის იმ ქვეყნების ჩამონათვალში, სადაც მშპ ერთსულ მოსახლეზე საკმაოდ მაღალია. გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება, როგორ მოახერხეთ განვითარება, რა იყო ძირითადი ფაქტორები ამისთვის? ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის ჩეხეთი, სლოვაკეთი, პოლონეთი, მათ საბჭოთა კავშირამდეც ჰქონდათ ინდუსტრიული გამოცდილება. ამიტომაც შედარებით მარტივი იყო ამ ყველაფრის განახლება საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ. სლოვაკეთი დღეს მანქანების მსოფლიოში ყველაზე დიდი მწარმოებელია ერთსულ მოსახლეზე, ასევე ბევრი გერმანული კომპანია იყენებს სლოვაკეთს წარმოების ადგილად იაფი წარმოების გამო. თუმცა პრობლემა არის ის, რომ ეს არის მოკლევადიანი პერსპექტივა. გრძელვადაში სლოვაკეთში დასაქმებულებიც მოისურვებენ ისეთ ხელფასებს, როგორიც დასავლეთშია. დაბალი ხელფასებით კონკურენციის გაწევა არ არის გამოსავალი, ამიტომ ვფიქრობთ, ახალი მიმართულებით უნდა წავიდეთ. ვენჩურული კაპიტალის ფონდი არის კარგი კონტრიბუტორი მომავლის ტექნოლოგიებსა და ინოვაციებში ინვესტირებისთვის. ამიტომ მგონია, რომ ქვეყანა წინ უნდა წავიდეს და მიმზიდველი იყოს არა მხოლოდ იაფი მუშახელისა და წარმოების გამო, არამედ ცოდნის გამო, რომელიც დამყარებულია ინოვაციაზე. ვიცე-პრემიერის ინფრასტრუქტურის მინისტრის მაია ცქიტიშვილის განცხადებით, მას ფოთის სპორტის ინვესტორებთან გეგმის შესახებ კომუნიკაცია არ ჰქონია. მიხეილ ბატიაშვილის განცხადებით, საქართველო იქნება ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელიც იზრუნებს განათლების სისტემა გადავიდეს მოწინავე მესამე თაობის ბლოკჩეინ ტექნოლოგიაზე. ოქროსის საკითხთან დაკავშირებით რეკომენდაციები ჯერ კიდევ 2 წლის წინ წამოიჭრა, მათ შორის საავადმყოფო ფონდის მხრიდან ამბობს პრემიერ-მინისტრი და აღნიშნავს, რომ გადაწყვეტილება ფინანსთა მინისტრის მხრიდან არ შეიცვლება. მამუკა ბახტაძის განცხადებით შეიქმნება ერთობლივი ჯგუფები, რომლებიც ინტეგრირებულ მონიტორინგს განახორციელებენ სამშენებლო კომპანიებში. მისივე შეფასებით, ეს გადაწყვეტილება სამშენებლო სექტორში დასაქმებულთა უსაფრთხოებას ხელს შეუწყობს. მთავრობის მეთაურმა სახელმწიფო კანცელარიაში მთავრობის ხდომის დაწყების წინ თქვა, რომ ამ მიმართულებით საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაზეც იზრუნებენ. კონკრეტულად სამშენებლო სფეროში დასაქმებულებსა და დამსაქმებელ კომპანიებს დამატებითი ინფორმაცია მიეწოდებათ. პრემიერის თქმით, შესაბამისი ჯგუფები პირველ ეტაპზე მუშაობას თბილისის მასშტაბით, შემდეგ კი უკვე რეგიონებში დაიწყებენ. მოგეხსენებათ, რომ შრომის უსაფრთხოება ბოლო წლების განმავლობაში იქიდან გამომდინარე, რომ სრულად უპასუხისმგებლო გადაწყვეტილებებით მოხდა სამართლებრივი ვაკუუმის შექმნა ამ სფეროში, წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე მტკივნეულ გამოწვევას. განსაკუთრებით ეს შეინიშნება სამშენებლო ობიექტებზე და მოგეხსენებათ, რომ ამ თვალსაზრისით საკმაოდ მძიმე შედეგები ჰქონდა. შესაბამისად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ შრომის ტექნიკური უსაფრთხოების ნორმების დარღვევის პრევენციის, მონიტორინგისა და მყისიერი რეაგირების მიზნით შეიქმნება სახელმწიფო მარეგულირებელი ინსტიტუტებით დაკომპლექტებული ერთობლივი ჯგუფები, რომლებიც განახორციელებენ ინტეგრირებულ მონიტორინგს სამშენებლო კომპანიებში. ანაკლია მნიშვნელოვანი თემა იყო გუშინაც მთავრობის ხდომაზე, მიუხედავად იმისა, რომ წინასწარ მთავრობის პოზიცია ანაკლის კონსორციუმის თხოვნასთან დაკავშირებით ვადების გადაწევაზე ცნობილი იყო, გუშინ გადაწყვეტილება უკვე ოფიციალურად გაფორმდა. ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ცქიტიშვილი იმედოვნებს, რომ წლის ბოლომდე მთავრობას ინვესტორსა და ფინანსურ ინსტიტუტებს შორის ფინანსური რესურსის მოძიებაზე საბოლოო შეთანხმება შედგება. მაისის შუა რიცხვებში, როდესაც მოხდა შეხვედრა ფინანსურ ინსტიტუტებთან, იქ იყო შეთანხმება მიღწეული, რომ კონსორციუმი მოახდენდა ინფორმირებას იმ ვადებთან დაკავშირებით, რაც შეიძლება მათ დასჭირდეთ იმისთვის, რომ საბოლოოდ მოხდეს ფინანსური ნაწილის დახურვა ინვესტორების მხრიდან და ამ ინფორმირების შედეგად ჩვენ დღეს მივიღებთ გადაწყვეტილებას და წლის ბოლომდე გავუხანგრძლივებთ ჩვენ კონსორციუმს ამ საბოლოო ვადას. მოგეხსენებათ, რომ ეს ვადა თავდაპირველად განისაზღვრებოდა 2017 წლის აგვისტოს, 15 აგვისტოს. შემდგომში ამ ვადის არაერთხელ სახანგრძლივობა მოხდა. ამჯერად მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება იმ პროცესის გათვალისწინებით, რომელიც ამჟამად წარმოებს საქართველოს მთავრობას ანაკლის განვითარების კონსორციუმსა და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებს შორის, იმ მოლაპარაკებების გათვალისწინებით ჩვენ ამ ვადას მორიგჯერ ვახანგრძლივებთ ამ წლის ბოლომდე და რა თქმა უნდა იმედი გვაქვს, რომ ამ პერიოდის განმავლობაში
როგორც მთავრობასა და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებს შორის შეთანხმება შედგება, ასევე ინვესტორი და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი მოახერხებენ შეთანხმებას იმ ძირითად ვალდებულებებზე, რაც იქნება წინაპირობა ამ სტრატეგიულად მნიშვნელოვანი და ჩვენთვის პრიორიტეტული პროექტისთვის ფინანსური რესურსის მოძიება. მიწყენთ, მაგრამ ინვესტორებთან ურთიერთობაში მედიის შრომავლობა არ გჭირდება ისე კარგად გადავეწყოთ ყველა საკითხს. ასეთი იყო ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის პასუხი BMG-ის მიერ დასმულ კითხვაზე. აპირებს თუ არა შეხვედრას ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლობა APM ტერმინალსთან, სადაც აცხადებენ, რომ მათთვის გაუგებარია რა ხარვეზების გამო გაუქმდა ღრმაწყლოვანი ნავსადგურის მშენებლობისათვის მიწის ნაკვეთების მიწათსარგებლობის ნებართვა. კითხვაზე ხომ არ დააფრთხობს ანაკლის პორტის ინვესტორებს მეორე ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობა, თურნავა აღნიშნავს, რომ ამაზე მთავრობამ ცალსახად პასუხი გასცა. ანაკლის პორტი მთავრობისათვის მნიშვნელოვანია. მე ადრეც განვაცხადე, რომ ვაპირებ, რომ შევხვდე APM ტერმინალს და საქმიან ვითარებაში განვიხილო ზოგადად მათთან ყველა საჭიროთა საკითხი, იმიტომ რომ APM ტერმინალის ინვესტორი არის მნიშვნელოვანი ინვესტორი, ფოთის პორტი არის ასევე მნიშვნელოვანი ობიექტი, რომელსაც თავის დიდი კონტრიბუცია შეაქვს ქვეყნის ლოგისტიკაში და ზოგადად მიწყენთ, მაგრამ ინვესტორებთან ურთიერთობაში მედიის შრომავლობაც კი არ დაგჭირდება ისე კარგად გადავწყვიტოთ ყველა საკითხი. მთავრობის შემადგენლობა, რომელიც გუშინ ამ განცხადებებს ხდომის შემდეგ აკეთებდა, დღეს შესაძლოა შეიცვალოს. პრემიერმა გუშინ უარყო ინფორმაცია იმის შესახებ, რომ შესაძლოა თავად პოსტი დატოვოს, თუმცა მედიის ინფორმაციას დავით სერგენკოსთან დაკავშირებით ისეთივე დარწმუნებული უარით არ შეხვედრია. ახალი სისხლი ყოველთვის არის საჭირო ყველგან, ჩვენ ამას მხოლოდ მივესალმებით. და რაც შეეხება დათო სერგენკოს, მე მინდა გავიმეორო ისიც გამოცხადე. დათო არის ჩვენი გუნდის ერთგული წევრი და არის და მუდამ იქნება. რაც შეეხება საკადრო გადაადგილებებს, მოდი გავასწრებთ მოვლენებს წინასწარ. მე რასაც გპირდებით, ეს არის რომ პირველი თქვენ იქნებით, ვინც საკადრო გადაადგილების შესახებ შეიცნობთ და გაიგებთ თუ ასეთი რამ იქნება. BMG-ის ინფორმაციით დავით სერგენკო თანამდებობას დატოვებს. ჯანდაცვის სამინისტრო საქართველოს უმსხვილესი მხარჯავი დაწესებულებაა. მხოლოდ 2019 წლისათვის სამინისტროს ბიუჯეტი 3 მილიარდ 968 მილიონ 400.000 ლარია და ეს ნომინალურად 2006 წლის საქართველოს ბიუჯეტზე მეტია. სამინისტროს ბიუჯეტის უდიდესი ნაწილი მოსახლეობის საპენსიო უზრუნველყოფას და საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას ხმარდება. მხოლოდ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბიუჯეტი უფრო მეტია, ვიდრე მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტროს ან თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტები. სერგენკოს მინისტრთა კაბინეტიდან წასვლა უკვე პრაქტიკულად დადასტურებულია. თავად პრემიერ-მინისტრმაც ახალი სისხლის მნიშვნელობაზე ისაუბრა გუშინ. BMG-სათვის კი ცნობილია, რომ სავარაუდოდ დავით სერგენკოს მიერ თანამდებობის დატოვების შესაძლო მიზეზად ქრონიკული დაავადებების მქონე მოქალაქითათვის დაავადებების დაფინანსების პროგრამის წარუმატებლობა სახელდება. პროგრამა, რომელიც 2017 წელს მოსახლეობისათვის მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის ზრდისთვის შეიქმნა, არც თუ ისე წარმატებული აღმოჩნდა, რადგან მასში წინასწარ გაცხადებულზე ბევრად ნაკლები ადამიანი ჩაერთო. ქრონიკული მედიკამენტების პროგრამის ათვისებაც ბიუჯეტით დადგენილზე ნაკლები აღმოჩნდა. დავით სერგენკო ერთ-ერთია იმ ორი მინისტრიდან, რომელიც უკვე 7 წელია რაც ამ თანამდებობას იკავებს ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან. მსჯელობის და დაგეგმარების საშუალება. შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია სააგენტოსთან აწარმოებს საქართველოში პარტნიორობით საგანმანათლებლო პროექტი დაიწყე და განავითარე შენი ბიზნესი. დაიწყო პროექტი ბიზნესის სტიმულირების და განვითარების მიზნით მიკრო და მცირე მეწარმეებისათვის ტრენინგების ჩატარებას ითვალისწინებს. პარტნიორები სააგენტო აწარმოებს საქართველოში, საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო, სოფლის მეურნეობის პროექტის მართვის სააგენტო, შემოსავლების სამსახური, ფინანსთა სამინისტროს აკადემია და დამსაქმებელთა ასოციაცია არიან ამ პროექტის განხორციელებაში. ჩვენ ILO-სთან, საერთაშორისო შრომის ორგანიზაციასთან ერთად გადავატრენინგებთ ტრენერებს, რომლებიც გახდებიან უკვე ზოგადად ტრენერები, იქნებიან კვალიფიციური და ისინი რეგიონების მასშტაბით, როგორც ჩვენს არსებულ მიკრობენეფიციერებს, ასევე ახალ მეწარმეებს დაატრენინგებენ რამდენიმე კვირის განმავლობაში, რომ შემდეგ მათ შეძლონ თავისი ბიზნეს იდეის ხორცშესხმა და მგონია, რომ ჩვენ ამ ტრენერების მასშტაბით მივახცევთ იმ შედეგს, რომელიც გვინდა, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვინდა რეგიონში გაჩნდეს ბევრად მეტი ბიზნესი, ბევრად მეტი წარმატებული ბიზნესი, რომელსაც აქვს მომავალი.
ორ ძირითად მოდულში გადამზადდებიან მიკრობენეფიციარები. ეს არის დახვეწე შენი იდეა და დაიწყე შენი ბიზნესი. ამ კუთხით ჩვენ ძალიან მაღალი ნიშნული გვაქვს, წლის ბოლომდე ალბათ 1000 მიკრობენეფიციარს გადავამზადებთ საქართველოს ყველა რეგიონში და ჩემთვის არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, რომ ვიქნები ამ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესის მონაწილე. კომპანია იწისწყალი წარმოებას ზრდის და პროდუქციის ექსპორტზე გასატანად ემზადება. მოლაპარაკებები რამდენიმე ქვეყანასთან უკვე დაწყებულია. იწისწყალი აწარმოეს საქართველოს ინდუსტრიული მიმართულების კომპონენტის ფარგლებში 2018 წელს ამბროლაურში გაიხსნა. კომპანიის კონკურენტული უპირატესობა კი მაღალი კლასის მტკნარი წყლის წარმოება, შუშისა და პეტ-ბოთლებში ჩამოსხმული იწისწყლის წარმოების მოცულობა ამ დროისათვის 2,5 მილიონ ბოთლს აღწევს. პროექტის ინვესტიციის მოცულობა კი 2,295,000 ლარია და ამ ეტაპზე კომპანიაში 18 ადამიანია დასაქმებული. სურსათის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით მაის-ივნისის მონაცემებით საქართველოს სარეალიზაციო ბაზარზე განთავსებული ხილის და ბოსნეულში პესტიციდების ნარჩენების ნორმა ზღვარს არ აღემატება. უწყებაში განმარტავენ, რომ დედაქალაქსა და რეგიონში სარეალიზაციო ობიექტებიდან ამოღებულია ყველაზე ხშირად მოხმარებადი ხილის და ბოსნეულის ნიმუშები, რომლებიც კვლევისთვის აკრედიტებულ ლაბორატორიებში შემოწმდა მარწყვი, ვაშლი, ბალი, პომიდორი, კარტოფილი, კიდრი, სტაფილო, კომბოსტო, ბადრიჯანი, ხახვი და ნიორი. გამოკვლეული 21 ნიმუშიდან კი ნარჩენების ნორმასთან შეუსაბამობა პესტიციდების ნაწილში არც ერთ შემთხვევაში არ არის დაფიქსირებული. სოფლიოში ელიტარული უძრავი ქონება ძვირდება. კვლევა Night Frank-მა შეადგინა, რომლის მიხედვით სოფლიოს დიდ ქალაქებში უძრავი ქონების შეძენის ღირებულება 1,3% არის მომატებული. ნილონგურაშვილი გვერდება ახლა სტუმართან ერთად საქმიანი დილის ეთერში, რომელიც ამ და კიდევ ბევრ ძალიან საინტერესო თემაზე გააგრძელებს საუბარს. დილა მშვიდობისა. მშვიდობისა, ანა, მოგესალმები, მივესალმები ჩვენ მაყურებელს და სანამ სტუმართან ერთად გადავალ ზურაბერის თავი არის ჩვენთან ერთად. მოკლედ მეც შევეხები აი აღნიშნულ კვლევას, რომელიც მსოფლიოს 45 ქალაქს მოიცავს. და ყველაზე მეტად უძრავი ქონება ბერლინში გაძვირდა, სადაც 14%-იანი ზრდა დაფიქსირდა. მას მოსდევს მოსკოვი 12%-იანი ზრდით, 9.6%-იანი ზრდა დაფიქსირდა ფრანკფურტში. მეოთხე ადგილზე კი ტოკიო იკავებს, სადაც 8.4%-იანი ზრდა დაფიქსირდა. მეხუთე ადგილზე არის 7.6%-იანი ზრდით ედინბურგი. ამასთან Night Franks-ის კვლევის მიხედვით ზოგიერთ ქალაქში ფასები პირიქით შემცირდა კიდეც, მაგალითად ვანკუვერში ელიტური უძრავი ქონება 2019 წლის პირველ კვარტალში 14.5% არის შემცირებული. 9.9%-იანი კვლევა ფიქსირდება სტამბულში, 5.1%-ით შემცირდა ელიტური უძრავი ქონება ლონდონში და 5%-ით ნიუ-იორკში და 4.7%-ით უკვე დუბაიში. ჩვენ ახლა შეგვიძლია ლიკა ქარდავას კომენტარი მოვისმინოთ პროფესიული ჯორჯიას დამფუძნებელი გუშინ მოვახერხეთ, რომ ამ თემაზე ჩაგვეწერა, რომელიც BMG-სთან თბილისის ელიტურ და ცენტრალურ უბნებზე საუბრობს, შემდეგ უკვე სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით. ესეთი გავრცელებული ბოლო 20 წლის მანძილზე ესეთი ჰიპოთეზა იყო, რომ ადგილმდებარეობა არის ყველაზე მთავარი და როდესაც ეკითხებიან თუ რა არის სამი მთავარი კრიტერიუმი, რითაც ხდება თქვათ მდიდრული უძრავი ქონების შერჩევა, სამივე კრიტერიუმი არის ადგილმდებარეობა. თუმცა ეს შეხედულება იცვლება დროსთან ერთად და წინ იწევს ისეთი კრიტერიუმები, როგორიც არის თქვათ რამდენად მდგრადია ეს სახლი და ეკომეგობრულია ეს უძრავი ქონება, ასევე ტექნოლოგიურად რამდენად პასუხობს თანამედროვე გამოწვევებს, არის თუ არა ჭკვიანი სახლი. მადლობა ლიკა ქარდოვას ჩართულობისთვის და ანალიზისთვის. აი ასეთი ტენდენციები შეინიშნება დედაქალაქში უძრავ ქონებაზე. ახლა კი თემას უკვე ზურაბერის თავთან რენტალსის მმართველ პარტნიორთან ერთად განვაგრძობ. სხვათა შორის ივნისისთვის Forbes Properties მთავარ გვერდს სწორედ ზურაბერის თავი ამშვენებს, სათავრით ელიტური ბროკერი და ისე როგორ დაემთხვა, რომ აი საუბარიც ელიტურ უბნებზე გვიწევს. მოკლედ რენტალსზე სანამ ზურასთან საუბრით გადავალ, ორი სიტყვით მინდა მაყურებელს ასევე რენტალსაც მივაწოდო ინფორმაცია. კომპანია უკვე 10 წელი არის, რაც ქვეყანაში პრემიუმ კლასის მსურველთა მისამართებს განსაზღვრავს, თუმცა მათთვის ჯამში ეს 50 საერთაშორისო კომპანია და 25 საერთო ჯერ მხოლოდ დასაწყისი არის და უკვე დანარჩენი შეგვიძლია Forbes Properties ივნისის ნომერში მოიკითხოთ. ახლა კი ჩვენი თემით განვაგრძობთ საუბარს ზურაბერის თავთან. მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა მოწვევისთვის, ყოველთვის პატივია ჩემი თქვენთან სტუმრობა. ყოველთვის ხარია თქვენი მადლობა. ბატონო ზურა, თქვენგანაც საინტერესო იქნება მოსმინა თუ რომელი უბნები არის თბილისში, აი ელიტარულ უბნებად, რომლებიც ითვლება.
კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ელიტარულ უბნებად ისტორიულად ითვლება ვაკე, ვერა, თაწმინდა, სოლოლაკი, ანუ პრაქტიკულად ეს არის ერთი გეოგრაფიულად რომ დავხედოთ, ერთი ქედის ერთი გაყოლება. და ამას ვიტყვით ფასის მიხედვით, ხო? თუ მოთხოვნის ნაწილი. ფასით შესაბამისად ამ უბნებს მისდევს, ეს ითვლება, ყოველთვის ითვლებოდა ყველაზე ისეთ კარგ საცხოვრებელ უბნებად. ამას უკანასკნელი 10-15 წლის განმავლობაში დაემატა რამოდენიმე უბანი, ეს არის კრწანისი, რომელიც ყოველდღიურად იკრებს ძალას და ის რასაც ვეძახით დიღომი 7-8-9. ანუ დასავლეთის მიმართულებით ქალაქი აქითაც განვითარდა. საინტერესო როგორი არის დინამიკა, ანუ არის თუ არა ინტერესი აი სწორედ აი ასეთ ელიტურ უბნებზე. პირველ რიგში მინდა თქვა რომ რას ვეძახით ჩვენ ელიტურ უბანს. ეს არის ის უბნები, სადაც ვერ დავარქვით რომ ეს არის რაღაცა სუპერ ელიტური ან სუპერ მდიდარი ადამიანის საცხოვრებელი უბანი. ეს არის ძალიან ნორმალური თანამედროვე განაშენიანების სისტემა, რომელიც არ ითვლება ჩემი აზრით რაღაცა განსაკუთრებულ ელიტარულად. ჩვენ არა გვაქვს ჯერ თბილისში არის რამოდენიმე განცხადება, სადაც ეს მაგალითად King David-ი ხო, მაგალითად კიდევ რამოდენიმე Skyline-ი, რამოდენიმე პროექტი კონკრეტულად არის, სადაც თქვათ შეგვიძლია ვილაპარაკოთ აი ესეთი პრემიუმ კლასის ქონებებზე. მაგრამ ზოგადად ამ ბაზარზე ჩვენთან დიდი გაქანება არ არის. ეს რამოდენიმე მიზეზით არის ჩემი აზრით გამოწვეული. პირველი ის რომ ყოველთვის, როდესაც ასეთ ელიტურ ქონებაზე ვლაპარაკობთ, იმას უნდა მოსდევდეს თავისი ქირის ფასი, ანუ ქირიდან გამომდინარე დღეს ის ფასები, რაც თქვათ ბაზარზე მიღწეულია, ეს არის 2000, 2500, 3000 დოლარი კვადრატული მეტრისთვის. მათი გასაქირავებლად ყიდვა მაინც არ არის მომგებიანი, ანუ ქირა ამას არ მოსდევს, ასე ვთქვათ. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი ძირითადი მოტივი, რის გამოც ჩვენთან ეს ბაზარი არ ვითარდება, მაგრამ თქვენ როგორც ბრძანეთ, თქვათ ის 1.3%-იან ზრდას საქართველოს მასშტაბით, თბილისის მასშტაბით ეს პრაქტიკულად ყოველწლიურად ასე ხდება და უფრო მეტიც. მაგალითად, ლისი ვერანდას ყოველწლიურად აქვს მინიმუმ 5%-იანი ზრდა მაინც ფასში. ეს იმის მიუხედავად, რომ არავითარი აქცია და არავითარი ფასდაკლება იქ არ ხდება. ძირითადად სტატისტიკა როგორი არის? ანუ მოთხოვნა სად უფრო მეტი აი ცენტრალურ უბნებში თუ იგივე აი ასეთი სახით ელიტარულ უბნებში, რომელიც ფასში საკმაოდ დიდი არის სხვაობა. ლიკას დავითანხმები, რომ აქ სამი წესი არსებობს, ადგილი და ადგილი. ამიტომ ეს ცენტრს ჩვენ ვერაფერი ვერ შეგვიცვლის, განსაკუთრებით ეხლა მნიშვნელობა ენიჭება ისტორიულ უბნებს, ისტორიულ შენობებს, მაგრამ აი განვითარდა, როგორც თქვით, ეს თქვათ ლისის ტბის მიმართულებით მთელი ქალაქი, განვითარდა დღის მიმართულებით, განვითარდა წანისის მიმართულებით, იქ არის უბიგ დეველოპმენტი, რომელიც ძალიან მოსაწონია, რომელიც მართლა ძალიან ამაზია. თბილისში დეველოპერ სექტორმა ძალიან დიდად შეცვალა ქალაქის მოწყობა ელემენტარულად, მაგრამ რამდენად იყო თავად დეველოპერული სექტორის მხრიდან დაწყებული პროექტები სწორედ ამ მოთხოვნის განსაზღვრელი თუ პირიქით მოთხოვნამ განაპირობა ის, რომ დაემატა ელიტური უბნები და ვთქვათ ელიტური საცხოვრებლები ან პოპულარული უბნები იმ რუკას, რომელზეც ახლა მსჯელობთ რეალურად. პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ ის როგორც განვითარდა ჩვენი ქალაქი, მე ძალიან არ მომწონს და ამაში ალბათ ყველა და მეთანხმებით ძალიან ქაოსურად ძალიან დიდი მასშტაბებით მიიღო ამან ესეთი ფორმა. მაგრამ არის ის ხო, ეს ფაქტია, რომ ეს ასე იყო. მაგრამ არის ისეთი უბნები, სადაც ეს ვთქვათ ინტენსივობა დაცულია, სადაც ადამიანს აქვს შესაძლებლობა სუნთქვის, გარკვეული ხედის დანახვის, გასეირნების და თქვენს კითხვაზე პასუხი კიდე ის მექნება, რომ ცხადია მოთხოვნა განაპირობებს მიწოდებას. ანუ ისეთ უბნებშიც კი, სადაც დღეს ვამბობთ, რომ ძალიან მაღალი ინტენსივობით აშენდა და იქ უკვე ვეღარ შევდივართ და ქუჩა ვიწროა და შენობა 16 სართულიანია და კიდე მეორე და მესამე შენდება, მაინც იყიდება ეს უძრავი ქონება. შესაბამისად, დეველოპერს ერთადერთი мотиваცია ის აქვს, რომ თუ ეყიდება, მაშინ აშენებს კიდევაც.
საინტერესო არის ასევე არარეზიდენტების მხრიდან თუ არის ინტერესი და აი ამ მხრივ თუ შეგვიძლია ქვეყნების ჩაშლა, რომელთაც ინტერესდებიან და როგორი არის დინამიკა. არარეზიდენტები კი მადლობთ ამ კითხვისთვის, შეგვიძლია ორ ნაწილად გავყოთ. არარეზიდენტებას შეგვიძლია ჩავთვალოთ ის ქართველები, რომლებიც აღარ ცხოვრობენ საქართველოში და უცხოელები, რომლებიც აპრიორულად საქართველოში არ ცხოვრობენ. უცხოურ ნაწილს ჯერ თუ პირველს დაუბრუნდებით, საზღვარგარეთ მცხოვრები ქართველების წილი ქართული უძრავი ქონების ბაზარზე ძალიან მაღალია. გამიჭირდება თქვა რამდენია კონკრეტულად ვფიქრობ, ალბათ 30%-ს მაინც და ყველანაირ სეგმენტს და ყველანაირ სეგმენტს მოიცავს და რაც შეეხება თქვა უცხოური სეგმენტი, ეს ვფიქრობ რომ არის სადღაც 10%-ის ფარგლებში და ძირითადად უფრო და აი სწორედ რამოდენიმე დეველოპერს გუშინ რომ ემზადებოდი თქვენს გადაცემაში მოსასვლელად ჩავეკითხე აი დემოგრაფიული ნაწილი თქვა ვერავინ ვერ იტყვის რომ რაღაცა კონკრეტული ქვეყნიდან არის განსაკუთრებული მოთხოვნა. ეს არის რუსეთი, ეს არის უკრაინა, ეს არის არაბული ქვეყნები, ეს არის ირანი, ეს არის თურქეთი. ერთ კონკრეტულ ქვეყანას ვერ დავასახელებთ ამ 10%-დან. და ძირითადად რომელ უბნებს ანიჭებენ უპირატესობას? თუ ელიტურ უძრავ ქონებაზე ვსაუბრობთ ისევ და ისევ ეს უბნები რაც ჩამოთვალეთ აი ეს უბნებია და არაელიტურს ანუ მოდი ასე დავარქვათ სტანდარტულ კლასს ეს არის ძირითადად ეს არის საბურთალო ეს არის თქვათ დიღომში ძალიან ბევრი რამე აშენდა და იქაც დაახლოებით 10-15%-იანი მონაწილეობა გვაქვს არარეზიდენტების პრაქტიკულად თელ სურათში დაახლოებით 7-10%-იანი თანამონაწილეობა გვაქვს ჩვენ არარეზიდენტების. ბატონო, იმის გათვალისწინებით თუ თქვენც აღნიშნეთ, რომ ზედმეტად ქაოტურად იყო ბოლო 10-15 წელიწადში თბილისის განაშენიანება განვითარებული და ელიტური უბნების თქვათ საზღვრები არ შეცვლილა, ამის მიუხედავად, ანუ ისტორიული თქვათ უბნები მაინც დარჩა. რა პოტენციალი აქვს დღეს თბილისის ცენტრალურ ეგრეთ წოდებულ ელიტურ უბნებს, აი იმისოდ რომ თქვათ იგივე საინვესტიციო ნაწილში ახალი შეთავაზებები გააჩნიოს ინვესტორებისათვის და მეორე მხრივ დეველოპერებისათვის იყოს შესაძლებლობა ახალ პროექტებზე და ახალი მიდგომით შეთავაზებებზე საფიქრალად. მე რასაც ახლა ვიტყვი, ალბათ დეველოპერებს არ მოეწონებათ, მაგრამ ასეა საერთოდ ისტორიულ ქალაქებში, ისტორიულ შენობებს, ისტორიულ უბნებს ჯობია რომ არ შევეხოთ. რა თქმა უნდა, მისი გაუმჯობესება საჭიროა, ინვესტორის ინტერესის დაცვა საჭიროა, მაგრამ არ შეიძლება თქვა რაღაც 1500 წლიან ისტორიულ ქალაქში უცებ აღმოჩნდეს რაღაცა თანამედროვე, სუპერთანამედროვე მაღალი შენობა, ხო? ჩვენ რომ ნახოთ თქვა პარიზი, ნახოთ პრაღა, ნახოთ ლონდონი, იქ აი ამ ცენტრში ასეთი რაღაცები არ ხდება. ანუ მაგაზე პასუხი ასეთი მაქვს და ეს ძალიან მომწონს აი ეს ტენდენცია რომ ძველ უბნებში, ძველ სახლებში დაახლოებით 100-150 წლის სახლებში ინვესტორებმა დაიწყეს ბინების გამოსყიდვა და იქ უკვე იმავე ფარგლებში ძალიან თანამედროვე კარგი გარემოს მოწყობა. მაგრამ ეს რამდენად არის ეს ბიზნესისათვის თქვა მომგებიანი ან თუნდაც ღირებული რომ არ შეცვალოს თქვა იგივე სიმაღლე შენობის არ შეიცვალოს ბიზნესისთვის ეს აუცილებლად პრობლემატურია, ცხადია ბიზნესს აქვს თავისი ხარჯი, რომელიც დაკავშირებულია იქ მცხოვრები ადამიანების დაკმაყოფილებასთან, არის სამშენებლო ხარჯი და არის მოგება, ეს სამი ნაწილია, ხო? თუ ჩვენ ვიტყვით რომ რაღაცა მოცულობის შენობა დავანგრიოთ და იმაზე მაღალი არ ავაშენოთ, იქ უკვე სირთულეს ვაწყდებით ინვესტორისთვის. ასე რომ აქ ალბათ ქალაქისა და სახელმწიფოს თანამონაწილეობაც უნდა იყოს იმაში, რომ თან არ დავარღვიოთ ეს რაღაცა ბუნებრივი გარემო და თან ინვესტორს კონდეს ინტერესი იქ რაღაცის კეთების და მოგების მიღების. ფიქრობთ რომ შეიძლება დედაქალაქში გაჩნდეს უბნები დამატებით, კიდევ მიუხედავად რომ რამდენიმე თქვათ ნაწილში არის დღეს მშენებლობა და ისეთი უბნები გაშენდა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომელიც მუდმივად მოთხოვნადია, თან მზარდ მოთხოვნას აფიქსირებს, შეიძლება გაჩნდეს ისეთი უბნები და რაიონები, რომელიც ახალი მიზიდულობის ცენტრი იქნება ელიტური თქვათ ნაწილისათვის, ანუ უფრო ძვირად ღაი. კინგ-დევიდი შემთხვევა ხსენეთ, რომელიც ერთი შენობა არის იმ რაიონში, მაგრამ უფრო ფართო მასშტაბიანი თქვათ უბნები თუ შეიძლება რომ დედაქალაქში ჩვენ თბილისი ანუ გეოგრაფიულად ასე ვთქვათ ძალიან შეზღუდული ვართ იმის გამო რომ ჩვენი ლანდშაფტი ისეთია როგორიც არის, ხო ვთქვათ
მთებით ვართ შემოფარგლული ორივე მხრიდან გვაქვს მტკვრის კალაპოტი ქალაქი ვერ ვითარდება ჩრდილოეთით და სამხრეთით მხოლოდ ორი განვითარების საშუალება გვაქვს ეს არის აღმოსავლეთი და დასავლეთი ხო შესაბამისად დიდი ახალი უბნების პერსპექტივა თბილისს არ აქვს თუ არ დაუბრუნდით იმ თემას რომ თქვა გადავედით თბილისის ზღვაზე და თბილისის ზღვის მეორე მხარე ავითვისეთ და თქვა ლონდონის ციტივით იქ გადავიტანოთ ბიზნესი და აქეთ სხვა ეს ალბათ იქნება რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი და საინტერესო მაგრამ ეს უზარმაზარი ინვესტიციას მოითხოვს. რაც შეეხება უკვე არსებულ უბნებს, მაგალითად მე ვახსენე წანისი. წანისი არ იყო ისე პოპულარული 10-15 წლის წინ, ეს ახლა ნელ-ნელა განვითარდა როგორც ელიტარული საცხოვრებელი უბანი და პერსპექტივა კიდევ აქვს. ისე ვთქვათ, როგორც მაგალითად დიღომს. აღმოსავლეთის მიმართულებით, ანუ უფრო აეროპორტის მიმართულებით იქ ამ ტენდენციას ჯერ ვერ ვხედავთ, რადგან ეს მაინც ყოველთვის იყო სამრეწველო რაიონი და ელიტარული და სამრეწველო ერთმანეთს მაინც და მაინც არ ეთანადება. ამიტომ მე ვიტყოდი რომ აი ეს ჩრდილოეთის მხარე და ერთი ახალი განვითარება რაც თაბორის მთაზე ეს უზარმაზარი ესტონური დეველოპმენტი ესეც არის კიდევ ერთი ახალი უბანი რომელიც საერთოდ არ არსებობდა თბილისის ულკაზე და ეხლა თუ არ ვცდები 350 ჰექტარზეა საუბარი თავისი გოლფის ინფრასტრუქტურითა და ულამაზესი ხედებით. შეძლებს დაგვარად მოკლედ ვითვისებთ თბილისის გარეუბნებს. მე მგონი ყველა კუთხე ქუჩას ვითვისებთ. სხვა გზა არ აქვს, მაგრამ ეს უნდა გაკეთდეს ისე რომ პირველ რიგში არ დაიღოს ქალაქის რაღაცა თქვათ ისტორიული სახე ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არა მარტო უძრავი ქონება, არამედ ტურიზმი, ეკოლოგია და ამ ყველაფრის ერთიანობა. ამიტომ არც ერთ ტურისტს არ მოუნდება თქვათ ჩამოვიდეს ისეთ ისტორიულ ცენტრში, სადაც უკვე ეს სახე დაკარგულია. თავისთავად. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, გადაცემაში მონაწილეობისთვის. ზურაბერის თავი იყო ჩვენთან ერთად რენტალსის მმართველი პარტნიორი. მადლობა კიდევ ერთხელ ნილონგურაშვილ ზაბატონ ზურაბერის თავს. სხვათა შორის ძალიან საინტერესო ამბებს რენტალსთან დაკავშირებით, სამომავლო გეგმებზე უკვე განხორციელებულ პროექტებზე და თავად რენტალსის განვითარებაზე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ Forbes Properties ბოლო ნომერში წაიკითხავს და აუცილებლად უნდა გაეცნოთ ამ ინტერესს. ჩვენ ახლა წინ სარეკლამო პაუზა გვყოლდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით თბილისის კომუნიკაციის სკოლის მეორე ნაკადის მიღებაზე ვისაუბრებთ და ძალიან საინტერესო ამბები გვაქვს თქვენთვის.
სტრატეგიული კომუნიკაციების პროგრამა მიღება დაიწყო, რიგით მეორე კურსი სექტემბრიდან დაიწყება და პროგრამა ერთმანეთთან ლოგიკურად თანწყობილ 7 ძირითად მოდულისაგან იქნება შემდგარი, მათ შორის შესავალი მარკეტინგში, data digital, პროდუქტის ინოვაცია, ბრენდ მენეჯმენტი, სტრატეგიული კომუნიკაცია, digital ივენტები, მოკლედ ამ მიმართულებების ხელმძღვანელობის ვინაობა კიდევ ცალკე საკითხია და ყველა სრულად უბრალოდ ვერ მოვიცავთ საქმიანი დილის ეთერში. სხვა დანარჩენზე სტუმარი ისაუბრებს, რომელსაც ბექა ბაციკაძესთან ერთად ვუმასპინძლებთ. დილამშტობის მოგესალმებით, მიღება საქმიანი დილმას დაიწყო და მე შემოვერთდი, თუმცა ვიდრე სტუმარს წარვადგენთ, მაყურებელს ისიც წინასწარ შეგვიძლია უთხრათ, რომ კურსის გავლის მსურველები ცოდნას იმ სკოლებისგან მიიღებენ, რომელიც ბრიტანულ კომპანია WARC-სთან თანამშრომლობს. კურსი ერთ-ერთი ყველაზე დიდი მარკეტინგული кейსების, კვლევებისა და ტრენდების მიმწოდებელია მსოფლიოში. დანარჩენზე სტუმარი თავად მოგვიყვება ლევან გომშიაშვილი, თბილისის კომუნიკაციის სკოლას დამფუძნებელი არის ჩვენი სტუმარი. დილამშტობის ლევან, მოგესალმებით. მოგესალმებით ჩვენი გადაცემის სტუმარი. როგორ ჩაია პირველმა კურსმა ამით დავიწყოთ? ძალიან საინტერესო. ძალიან ბევრი რაღაც ვისწავლეთ, როგორ გავაუმჯობესოთ პროგრამა, როგორ დავუხვეწოთ კიდევ უფრო ეფექტურად როგორ გამოვიყენოთ ის 6 თვე, რომელიც ამბაში ეს პროგრამა მიდის. საერთო ჯამში მართლა ძალიან მაგარი შედეგი იყო? გუნდი შევკრიბეთ, ძალიან მაგარი სტუდენტები გვყავდა, რომლებიც გადარჩევის პროცესის შემდეგ 6 თვე, 5 თვე ერთად არიან, ახლა გადავდივარ თეზისის დაწერის ეტაპზე და ძალიან ბევრი რაღაც გავიარეთ ერთად და ძალიან საინტერესო 6 თვე იყო ნამდვილად. რამდენი მონაწილე იყო პირველ საბოლოო ჯამში ჩვენ შევარჩიეთ 13 ადამიანი, რომლიდანაც ეს 13 ადამიანი გადიოდა შერჩევის გზას, რომელიც CV cover letter-ით იწყებოდა და შემდეგ გასაუბრებაზე უკვე CV cover letter გამოვლილ ადამიანებს ვიბარებდით. საერთო ჯამში 52%-იანი admission rate გამოგვივიდა და ეს მხოლოდ გასაუბრების ეტაპიდან. საერთო ჯამში ეს admission rate იყო 30% და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ის აუდიტორია, რომელიც შეიკრებოდა, ყოფილიყო ძალიან ახლოს ერთმანეთთან გამოცდილებით და დონით. სკოლა გარდა იმისა, რომ ცოდნას აძლევს, ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ მიმართულებით ამ სფეროში განსაკუთრებით ის კომუნიკაცია, რომელიც მათ შორის დგება საბოლოო ჯამში. გამოცდილებაზე საუბრობს და რა შეიცვლება მეორე ნაკადისათვის პირველი კურსის გამოცდილებიდან გამომდინარე, იქნებიან თუ არა, თქვათ, ახალი ლექტორები, ვინ იქნებიან, მე არ ვახსენე სპეციალურად, იმიტომ რომ მათზე ალბათ ცალკე უნდა ვისაუბროთ, მაგრამ მაინც მოკლედ რომ იმოვიხილოთ, ვინ არიან ის ადამიანები, ვინც ამ შვიდ მიმართულებას უზრუნველყოფენ. კი ბატონო, ესე იგი ყავს როგორც თქვია მარკეტინგის შესავალი, მაგალითად მარკეტინგის შესავალი მიყავს ნათია სვანიძეს, ყავს სულხავაცაბიძე, ირინა ეგაძე, გაგა დარსალია, ლადო მალაზონია, უჩა ურუშაძე, რომელიც სტრატეგიულ კომუნიკაციას კითხულობს და ყავს რამდენიმე სხვადასხვა ლექტორი, რომელთანაც ჩვენ წარმოგვიდგენია, რომ გვექნება გრძელვადიანი თანამშრომლობა. იქიდან გამომდინარე, რომ პირველი პროგრამიდან დაწყებული ძალიან დიდი დრო დავყავით თვითონ ამ პროგრამის შეიფინგზე, შედგენაზე, რომ ლოგიკურად თანწყობილი ყოფილიყო ეს პროგრამა ერთმანეთთან, ეს ყველა მოდული ერთმანეთთან და პლუს ამას წელს გვყავდა 4 მოწვეული სტუმარი, რომელიც ასევე დაგვიბრუნდებიან შემდეგ წელსაც. რა გამოცდილებით ცოდნით შემიძლია მოვიდე სკოლაში და რა გამოცდილებით და ცოდნით შემიძლია წამოვიდე და რა პერიოდში? ესე იგი, ჩვენი პროგრამა არის 6 თვიანი. შესაბამისად ამ 6 თვეში რაც ჩვენ გვინდა რომ მივცეთ დამსწრე საზოგადოებას არის ინსტრუმენტები იმისთვის, რომ იყვნენ უნივერსალური მარკეტერი. ეს ინსტრუმენტები მოიაზრებს ისე როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ ცოდნას. ჩვენ ბოლოს ვაძლევთ ბანდლს იმ ინსტრუმენტების, რომელიც განვიხილეთ. ეს ინსტრუმენტები არის თეორიულიც, არის პრაქტიკულიც და
ჩვენ გვჯერა რომ ადამიანს მარკეტერს სჭირდება რომ თვითონ იცოდეს ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება თავის ხელით. შესაბამისად ეს არის ჩვენი მთავარი ფოკუსი და გონია რომ ის 7 მოდული რომელიც 7 აკადემიური მოდული რომელიც გვაქვს ფარავს ამ დროის განმავლობაში ზუსტად მაგას. ანუ უნივერსალური მარკეტერის შექმნის პროცესი შეუძლიათ თუ არა ჩაერთონ ადამიანები, ვინც თქვათ მუშაობს, უკვე არის მარკეტერი, ანუ რა დროს მოითხოვს, რა დრო უნდა დაუთმონ მათ სკოლაში მუშაობას, ანუ პროცესი თუ შეუძლია რომ შეუტანხმონ სამუშაოს სწავლა. კი, საკმაოდ ინტენსიური პროცესი არის, თუმცა აბსოლუტურად ყველა ადამიანი, ვინც ჩვენთან სწავლობს, არის დასაქმებული და 15% არის თვითონ თავის სამსახურის მიერ დაფინანსებული ადამიანი. შესაბამისად, იმის მიუხედავად, რომ პროგრამა არის ინტენსიური და კვირაში 3-ჯერ ან 4-ჯერ არის, ამის მიუხედავად მგონია, რომ ზუსტად ადამიანებს, რომლებიც ეხლა აქტიურ პრაქტიკულ გამოცდილებაში არიან, მათთვის ძალიან კარგი გამოცდილება იქნება უკან მოხედვა რაღაცეებს და წინ გახედვა ამ თეორიული გადააზრებით უკვე პრაქტიკულ ნაწილს. ვარკი ვახსენეთ წეღან და თანამშრომლობა ამ სოფლიო დონის კომპანიასთან რას გაძლევს თქვენ რა თქვათ რა ინფორმაციებს გაძლევენ და რა საჭიროება იყო ამ მიმართულებით ასეთ მსხვილ თქვათ ბრიტანულ კომპანიასთან თანამშრომლობისა? ესე იგი ვარკი ჩვენი პარტნიორი გახდა, რომელიც არის ყველაზე დიდი მარკეტინგული research და საკომუნიკაციო data-ს მომწოდებელი მსოფლიოში და ჩვენ გარდა Ivy League-ის თითქმის ყველა უნივერსიტეტთან აქვს შეხება და ამარაგებს მათ ამ data და data-ით. ჩვენ რაში დაგვჭირდა ეს არის ანუ საქართველოს შესახებ რამდენად აქვთ იგივე ინფორმაცია და საქართველოზე რამდენად ხდება მორგება მე ამიტომ რომ მონაცემები მსოფლიოში ცოტა განსხვავებულ რეალობას დებს, ვიდრე თქვა შეიძლება ქართულ რეალობაში იყოს, ესეც სფეროებს გააჩნია, მაგრამ აი ამ გლობალურ რაღაცებსაც ვეჭვდებით. აბსოლუტურად გეთანხმებით განსხვავდება ერთმანეთისგან, თუმცა ერთ-ერთი ჩვენთვის მნიშვნელოვანი ნაწილი არის იმ პრაქტიკული გამოცდილებით, რომელსაც ჩვენი ლექტორები გადაცემენ, თეორიული გამყარება რა. ეს თეორია არის რაღაც ინტერნაციონალური და უნივერსალური. რა თქმა უნდა, ციფრებს რაც შეეხება, ციფრებში საკმაოდ წირი ინფორმაცია არის საქართველოზე, თუმცა აგვისტოდან ჩვენ ვეცდებით რომ გამოვასწოროს და ქართული ძალიან ბევრი кейსი იყოს ვარკზე და გვინდა რომ ამ მიმართულებით ძალიან სიღრმისეულად ვითანამშრომლოთ მათთან და ეხლა ზუსტად მაგ მოლაპარაკების პროცესში ვართ, თუმცა არის ის მნიშვნელოვანი თეორიული ბაზისები და არა მხოლოდ თეორიული ბაზისები, არამედ ზუსტად ის თულები, რომელზეც საუბრობდით, რომელიც ვარკიდან შეგვიძლია ჩვენს ლექტორებს რომ კიდევ უფრო გაამყარონ. შესაბამისად, როგორც სტუდენტებს აქვთ თქმა ამ ვარკზე იგივენაირად აქვთ ლექტორებს, რომლებიც კიდევ უფრო კიდევ უფრო პერსონალიზირებულს ხდიან ამ აუდიტორიისთვის თავის სალექციო კურსს. არის ისეთ кейსები, ახლა რაღაცა ვარკიების კომპანიები, მე უცნაურად წავიკითხე წარდგენისას. არის кейსები, რომელიც შეიძლება საინტერესო იყოს, ან ბევრი ეს кейსი, რომ ვარკზე უფრო ამ პროგრამის მოლაპარაკების პროცესში მათაც მეტი მონაცემი ჰქონდეთ რაღაცა საქართველოს და შემდეგ. ქართული кейსები არის. გონია რომ რასაც თქვენ გინდათ რომ იყოს ვარკზე. კი, გონია რომ ძალიან ბევრი არის და მნიშვნელოვანი არის რომ ქართული პირველ რიგში კრეატიული ინდუსტრია ძალიან კარგად წარმოჩნდა მსოფლიო რუკაზე და ისევ როგორც კრეატიული ინდუსტრიისთვის, ასევე მთელი მარკეტინგული ინდუსტრიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ის ეფექტურობის კამპანიები, როგორ რას ვაკეთებს და როგორ იზომება შემდეგ ეს კამპანიები. აქედან დაწყებული დამთავრებული იმით თვითონ
კულტურულად განსხვავებულ ქვეყანაში, ისეთ განსხვავებულ ქვეყანაში, როგორც საქართველო არის, როგორ ხდება ბრენდ მენეჯმენტი და ასე შემდეგ. ასე რომ кейსები ძალიან ბევრი არის, თუმცა ვარგზე ნაკლებად, მაგრამ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ბევრად მეტი იქნება. რადგან ყოველთვის საინტერესო იქნება, მაგრამ როდის იწყება მიღება, მოდი ცოტა ეს ტექნიკურ დეტალებშიც გავარკვევთ ჩვენი მაყურებელი და რა არის საჭირო, რომ დააკმაყოფილონ მოთხოვნებში. მიღება დავიწყეთ. მოთხოვნებს რაც შეეხება ძირითადად ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ადამიანები, რომლებიც ჩვენთან მოვლენ, კონდეთ აბსოლუტურად ზუსტი აღქმა იმისი, რას მიიღებენ. ჩვენ სამწუხაროდ ამ მომენტის არ გვაქვს პროგრამა, რომელიც დამწყებ პროფესიონალებს დაეხმარება განვითარებაში. შესაბამისად, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ის პროფესიონალები, რომლებიც დღეს აქტიურები არიან და ამავდროულად შეიძლება რომ ჩვენც ვიხილოთ ჩვენს გარშემო, მაგრამ შეეძლოთ რომ რაღაცა განავითარონ თავიანთი იცოდნა. ჩვენს მნიშვნელოვანი არის, რომ ის პროფესიონალები, რომლებიც ჩვენთან მოვლენ, მათ კონდეთ გამოცდილება მუშაობის მარკეტინგის ან სხვა მიმართულებით, მარკეტინგთან მიმართულებით, რომელზეც ჩვენ შეგვეძლება რა უკვე კიდევ უფრო გავაღრმავოთ კი მათი ცოდნა და მეც არც ვესწრებოდი ამ პროგრამას დროთადრო, იმიტომ რომ რამოდენიმე ელექტორმა მითხრა რომ არ შეიძლება შენთვის დასწრებოთ. როდესაც ვესწრებოდი ძალიან მართლა უაღრესად ვიცი რომ სუბიექტური ვარ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვნად კარგად გადმოცემული არის ბევრი ინფორმაცია და ძალიან მიხარია რომ ბევრ ადამიანს მიეცა საშუალება რომ გაეღო ეს პროგრამა და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ინტერესი იქნება ასე. განათლების სხვა გეგმავთ პროგრამის შემუშავებას და დამატებას. ჯერჯერობით არ გვაქვს თქვით და ჯერჯერობით არა, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ფოკუსირებული ვიყოთ ერთ კონკრეტულ პროგრამაზე, ალბათ კიდევ ერთი შემდეგი მიღება, ან წელიწად ნახევარი გვინდა რომ ერთ პროგრამას ვაკეთებდეს, თუმცა ჩვენ არ გვეგმავთ მოკლევადიანი პროგრამების გაკეთებას, იმიტომ რომ გონია მოკლევადიანი პროგრამები არ არის ეფექტური და ზუსტად მაგიტო 80 შეხვედრა გვაქვს ამ 5 თვის განმავლობაში და 240 საათს ყოფთ. რაც შეეხება პროდიში, რაც შეეხება მიღებას დაწყებული გვაქვს და შემდეგი პროგრამა იქნება დაიწყება უკვე აკადემიური ნაწილი სექტემბრის ბოლოდან, თუმცა მიღება და უკვე რამოდენიმე გასაუბრება, რომელიც ჩავატარეთ. თანაბარ რეჟიმში აკეთებთ გადარჩევას თუ რაღაცა მიღებისათვის დედლაინი არსებობს, როცა უნდა მოვასწრონ, ვიდრე იმიტომ რომ სექტემბრამდე შეიძლება ბევრი დრო იყოს დარჩენილი, მაგრამ ვიდრე გადარჩევა მოხდება, რა პერიოდი არის შესაძლებელი რომ განაცხადები მიიღოთ. აგვისტოს შუა რიცხვებში შემოიტანოს რომ ჩვენ ზღუდავთ რაოდენობას იმ ადამიანების, რომლებიც ამ პროგრამას დაესწრება. შესაბამისად, სიმართლე გითხრათ, არ ვიცით ზუსტად როდის შეიძლება კი რამდენია ეს შეზღუდული მაქსიმუმი? შეზღუდული მაქსიმუმს ამ კონკრეტულ პროგრამაზე ჩვენ გვეგმავთ 20 ადამიანს, 20 ადამიანი, რაც გვაქვს აბსოლუტურ მაქსიმუმად აღებული, იმიტომ რომ იმ ყოველდღიურ საუბრებში, რომელიც ლექტორებთან გვაქვს, გვინდა რომ მათთვის მორგებულად იყოს რაოდენობა აუდიტორია ისეც, რომ არ გავფანტოთ მათი. რა თქმა უნდა, ის ადამიანები, ვინც იქნებიან ამ პროგრამაში, მათაც მეტის მიღების შესაძლებლობა ჰქონდეთ. დარძნობულა რომ აქტიურობა იქნება ძალიან მაღალი და დარძნობულა რომ კიდევ ძალიან ბევრ საინტერესოს გაგვიზიარებთ, მით უმეტეს ლექტორების და იმ პროგრამის ჩამონათვალი, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ, მართლა ძალიან საინტერესოს მოიცავს და ალბათ ეთერში ვერც მოვასწარეთ ყველაფერზე ერთდროულად გვესაუბრა. მადლობა იმის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. ლევან გომშიაშვილს, თბილისის კომუნიკაციის სკოლის დამფუძნებელს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. და ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, კიდევ ერთი თემა გვაქვს ჩვენი მაყურებლებისათვის. საეკლესიო წირვა ჩაფხუტებით პარიზის ღვთისმშობლის ტაძარში ხანძრის შემდეგ პირველი მსახურება ჩატარდება, სადაც დამსწრე ადამიანთა რიცხვი ასევე მკაცრად იქნება შეზღუდული, ხოლო უსაფრთხოების ზომები მაქსიმალურად დაცული. ტაძარში ვერც ჟურნალისტები მოხვდებიან, თუმცა ვერც ერთი სატელევიზიო არხი, მხოლოდ ერთი სატელევიზიო არხი იქნება დაშვებული, რომელმაც გაავრცელა კიდეც კადრები მედიაში, როგორ გამოიყურება საეკლესიო წირვა, სადაც მსახურება ჩაფხუტებით ჩატარდა. უცხოურ მედიაზე დაყრდნობით მარიამ ადამია მოგებზადა სიუჟეტი.
პარიზის ღვთისმშობლის ტაძარში 15 აპრილს მომხდარი ხანძრის შემდეგ პირველი მესა გაიმართა. ღვთისმსახურება შეზღუდულ ვითარებაში ჩატარდა. დასწრების საშუალება მხოლოდ 30 ადამიანს ჰქონდა, მათ შორის კი ერთ-ერთი ჟურნალისტი ვერ მოხვდა. უსაფრთხოების ზომების დაცვის თვალსაზრისით ტაძარში მღვდლებს წირვის დროს თეთრი ჩაფხუტები ეფარათ, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ წირვაზე პროცესს ყველა არ ესწრებოდა, მსურველები პირდაპირ ტრანსლაციის საშუალებით ადევნებდნენ თვალს. ზოგიერთი კი ტაძრის გარეთაც ლოცულობდა. მესა საკათედრო ტაძარში მცირე სამლოცველოში ჩატარდა, ანუ იქ, სადაც ცეცხლი არ მოხოტრილა. მსახურების განმარტებით ლიტურგია იმედისა და მადლიერების გზავნილი იყო ყველასთვის, ვინც გულთან მიიტანა ტაძრის მდგომარეობა, საფრანგეთის სიმბოლო და მათი ისტორიული ნაგებობა. ამიტომაც სრულიად პარიზმა ილოცა ამ ადამიანებისთვის და მსოფლიოსთვის, რომლებმაც დაუყოვნებლივ მზადყოფნა გამოთქვეს და ფულადი სახსრები გაწიეს ტაძრის რეაბილიტაციისათვის. ღვთისმსახურების მიზანი კი იყო ის, რომ მთელს მსოფლიოს დაენახა, რომ ტაძარში ცხოვრება გრძელდება და პარალელურად მისი აღდგენაც მიმდინარეობს. პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის აღდგენით პროცესებში მთელი მსოფლიო ჩაერთო, თუმცა ყველაზე მეტი წილი თავად ადგილობრივებს ეკუთვნით. მათ შორის ერთ-ერთი პირველი ფრანგი მილიარდერი ფრანსუა ანრი პინი იყო. მასთან ერთად ინიციატივით გამოვიდა კოსმეტიკური კომპანიის ლორიალის დამფუძნებელი, ბეტანკურების ოჯახი და ნავთობისა და გაზის კორპორაცია ტოტალი. დახმარების ინიციატივით იუნესკოც გამოეხმაურა მომხდარ ამბავს, მაგრამ მსხვილ კომპანიებზე მეტად ინდივიდუალურად ბიზნესმენები გამოთქვამდნენ სურვილს, რომ დახმარებოდნენ ეკლესიას. მას შემდეგ 2 თვე გავიდა. რა ხდება დღეს პარიზის ღვთისმშობლის ტაძარში, გარდა იმისა, რომ ღვთისმსახურება თეთრი ჩაფხუტებით აღევლინება. როგორც საფრანგეთის ხელისუფლება იუწყება ბიზნესმენების, მილიარდერებისა და ფილანტროპების მიერ დაპირებული 850 მილიონი ევროდან, ტაძრამდე მხოლოდ 10%-ია მისული. ანუ გამოდის, რომ დაპირებად ვერ რჩება. სამბისთვის საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა განაცხადა, რომ ტაძრის რეკონსტრუქცია 5 წლის განმავლობაში დასრულდება და ყველაფერს გააკეთებენ იმისათვის, რომ აღადგინონ და ვადებში ჩაეტიონ. პარალელურად კი რეკონსტრუქციის პერიოდში ტაძარი ტურისტებისთვის დაკეტილი არ იქნება. კიდევ ერთი დავის საკითხია, თუ როგორი იქნება პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი. უნდა აღდგეს ზუსტად იმ ფორმით, როგორითაც ის 15 აპრილის ხანძრამდე არსებობდა, თუ უნდა განახლდეს. ტაძრის განახლებასთან დაკავშირებულმა საკითხებმა საფრანგეთში აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია, თუმცა უკვე და ზუსტებულია, რომ ნოტრდამი წარმოდგენილი იქნება როგორც დადებითი ენერგიის მატარებელი შენობა, რომელიც უფრო მეტ ენერგიას გასცემს, ვიდრე მოიხმარს. არქიტექტორებმა პროექტის თანახმად საფრანგეთის ხელისუფლებას შესთავაზეს, რომ ნოტრდამის სახურავი და შპილი შუშისგან დამზადდეს. ასეთია წინასწარი ვარაუდები, თუმცა საბოლოოდ როგორი გამოვა, შედეგებს 2024 წლისთვის მოვიკითხავთ. კიდევ შემდეგ სტუმრებს წარმოადგენთ კიდევ ერთხელ ნათქვამი უნდა გავიმეოროს სულ ახალი სტატისტიკიდან. მართალია საქართველოში ყველაზე მაღალანაზღაურებადი საფინანსო სექტორია, მაგრამ მთელი ამბავი იმაშია, რომ ერთგვარ რეიტინგს თუ შევადგენთ, მაღალანაზღაურებადი სექტორებისა მეორე მესამე ადგილზე ხელფასებით პროფესიულ და ტექნიკურ დარგებში დასაქმებული ადამიანების ანაზღაურება შეგვიძლია გავიყვანოთ. ზუსტად ამას ვამბობთ ხოლმე, როცა პროფესიულ განათლებაზე ვსაუბრობთ და ამ შესაძლებლობაზე გიყვებით გასული კვირიდან, როცა გეუბნებოდით, რომ ამ შაბათ-კვირას ძალიან საინტერესო ღონისძიება იქნებოდა. მოკლედ, გასულ უქმეებზე რესპუბლიკის მოედანზე გამართულ ქართულ-გერმანულ ერთობლივ ღონისძიებაზე უნდა მოგიყვეთ და შევაჯამოთ ინფორმაცია. სტუდიაში კი მასპინძლობთ ვახტანგ კურცევ-გაბაშვილს, დოკუმენტალისტს და დათუნა რაქვიაშვილს, სათავგადასავლო ტურიზმის სკოლის გამგეობის წევრს, რომლებიც მონაწილეები იყვნენ ერთგვარი ამ ღონისძიებაზე, ორდღიანი ღონისძიებაზე, რომელიც რესპუბლიკის მოედანზე იმართებოდა. თუმცა დავიწყოთ ფილმით, რომელსაც ვახტანგ კურცევ-გაბაშვილი იღებს და სწორედ პროფესიულ განათლებას ეძღვნება. მოგესალმებით პირველ რიგში და მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დოკუმენტური ფილმი მზადდება პროფესიულ განათლებასთან დაკავშირებით, რომელიც ქართულ და გერმანულ მაგალითებს შეისწავლის. რა ეტაპზე ხართ, რას იღებთ და კონკრეტულად რა არის მიზანი ამ ფილმის? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, არაჩვეულებრივი სტუდია გაქვთ. იცით, მე 8 წლიანი თანამშრომლობა მაკავშირებს GIZ-თან, ადრე GTC-ი იყო. რამდენიმე საიმიჯო ფილმიც მაქვს გაკეთებული GTC-ისთვის, მე GIZ-ისთვის. და ეხლა მე მივიღე ახალი დავალება, გამეკეთებინა სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმი, აი ამ თემაზე, ანუ პროფესიულ განათლებაზე. რამდენიმე დღის წინ, 2 კვირის წინ გავემგზავრე გერმანიაში, ფრანკფურტში ვიყავი და ბერლინში. სადაც დავიწყე პირველი გადაღებები და იცით, მინდა აღვნიშნო, რომ რაღაც ახალ ტალღაში აღმოჩნდი, ძალიან საინტერესო სამყაროში აღმოჩნდი, რასაც ქვია პროფესიული განათლება.
ჩვენთან მე მახსოვს ჩემი ბავშვობიდან რომ ეს პროფტექნიკუმები არსებობდა მერვე კლასიდან თუ ცუდად სწავლობდი მიდიოდი იქით თუ კარგად სწავლობდი ამთავრებდი ხო მე-10 მე-11 კლასი იყო მაშინ და ასრულებდი სკოლას გერმანიაში ეს ასე არ არის გერმანიაში შენ ვერ დაიწყებ საქმიანობას თუ არ გაიარე ეს გადამზადების კურსები ასე ეძახიან მაგას და მე გავიცანი ბატონი მარკუსი ბიონერი რომელსაც აქვს ქსელი აი ამ პროფტექნიკუმების იქ სკოლებს ეძახიან პროფესიონალური განათლების სკოლები სადაც ამ ადამიანს აქვს ესეთი ქსელი მათ შორის მეღვინეობაც მანქანათმშენებლობის რაღაც ფაკულტეტიც იყო იცით აი ჩემთვის რაღაც აღმოჩენა იყო რომ როგორ შეიძლება ახალგაზრდა ბიჭმა გოგომ ისწავლო უკვე მანქანათმშენებლობა აი ასე დონეზე რაც მე იქ ვნახე ესე იგი სრულფასოვანი საამქროები, სადაც ინჟინერები ასწავლიან როგორ შედგება, როგორ მუშაობს მანქანა, ხო, შლიან ძრავებს, წარმოიდგინეთ, ესე იგი მე რეჟისორმა, ოპერატორმა მეც კი მომინდა ამისი სწავლა, მე დავდე კამერა და ვუყურებდი, იმიტომ რომ მანქანა ძალიან მაინტერესებს. აი ძალიან საინტერესო სამყაროში აღმოჩნდი. გადავიღე რამდენიმე ადამიანი, მე გავიმგზავრე ბერლინში და ჩვენ წლის ბოლომდე უფრო ადრეც, ალბათ სექტემბერ-ოქტომბრისთვის გვექნება სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმი თუ როგორ ხდება აი ეს სწავლა იქ და როგორ ხდება სწავლა ჩვენთან საქართველოში. ანუ განსხვავებასაც აჩვენებს, თქვათ, მოდელების. განსხვავება უკვე იმ დაახლოებასაც, რომელიც მათ შორის არსებობს დუალური სწავლების და გერმანული მაგალითის საფუძველზე საქართველოში. თქვენ ძალიან ზუსტად აღნიშნეთ ის, რომ სადამსჯელო ღონისძიებად აღიქმებოდა ხოლმე საქართველოში წლების წინ პროფსასწავლებელში ახალგაზრდის, თქვათ, განვითარების გაგრძელება, მაგრამ დღეს სხვა რეალობა არის. შემოსავლებზე ვსაუბრობთ ახლა და სტატისტიკა, ოფიციალური სტატისტიკა ადასტურებს, რომ ძალიან მაღალ შემოსავლიანი შეიძლება იყოს პროფესიული განათლების მქონე ადამიანი, საშუალო ანაზღაურებებს თუ გადავხედავთ. რამდენად შესაძლებელი არის იმ, თქვათ, გერმანული მაგალითებიდან თქვენ საქართველოს რეალობა ცოტა მოგვიანებით უნდა გადაიღოთ. რამდენად შესაძლებელი არის დღეს თქვათ, რომ ეს პროფესია და ამ მიმართულებით განათლება ისეთივე, თქვათ, ანაზღაურებადი შეიძლება გახდეს საქართველოშიც, გერმანიის მაგალითი რას გაჩვენებთ, თქვენივე აღმოჩენები რას უკავშირდება ამ მიმართულებით? იცით, მე არ ვიტყოდი, რომ ეს მომავალში. მე მგონია, რომ ეს დრო უკვე ძალიან დიდი ხანია დადგა საქართველოში, რომ ჩვენ შევისწავლოთ პროფესიული განათლებაც, ანუ გავხდეთ ხელოსნები, პროფესიონალები ჩვენ საქმეში. მე მაგალითად შემიძლია რა თქმა უნდა ჩემი პროფესიიდან გამომდინარე ვისაუბრო. მე საოპერატორო ფაკულტეტზე ვსწავლობდი ბატონ ლევან პატაშვილთან, მე მიუნხენში ვსწავლობდი 7 წელი კინოაკადემიაში. იქ შევისწავლე რეჟისურა, ბატონ ვიმ ვენდერსი მასწავლე და ჩემი პროფესორი იყო და იცით, იქ ისეთი სწავლება იყო 7 წლის განმავლობაში, რომ პირველი 2 წელი გაძლევენ ექსკურს, ანუ ყველაფერში ჩაგახედებენ და მერე უკვე შენ ირჩევ რა გსურს მიმართულებას და ბატონი ვიმ ვენდერსი მაშინ გვეუბნებოდა, რომ ისწავლეთ ხელობა. რეჟისურას ვერან ვერ შეგასწავლებთო, ხელობა ისწავლეთო და მე არ მესმოდა რას ნიშნავს ისწავლო ხელობა, ხო? და მე გადიოდა წლები და რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ ეხლა ხმა მამასგან შევისწავლე სამონტაჟო ოსტატობა, გერმანიაში შევისწავლე პროდიუსერობა, ანუ ფილმის ფულის მოზიდვაც მე გერმანიაში ვისწავლე და რაღაცა ისე მოხდა, რომ აი ეხლა კომერციულ პროექტებზე მე არავინ არ მჭირდება. მე მარტო ვაკეთებ სრულმეტრაჟიან ფილმებს და რაღაცა იცით ძალიან კარგად უგრძნობ თავს და ენებიც ვისწავლე და თარჯიმანიც მე თვითონ ვარ, ესე იგი უცხოეთში მე თარჯიმანიც კი არ მჭირდება, ხო, გერმანული, ინგლისური, რუსული, ქართული და რაღაცა ძალიან კომფორტულად ვგრძნობ თავს, ხო, მე ვიცი ხმა როგორ ჩავწერო და პატარა მესიჯი რომ გავაკეთოთ ახალგაზრდებისთვის, ხო, მე მგონია რომ ეს დრო ძალიან დიდი ხანია დადგა, რომ ჩვენ ხელში დავიჭიროთ პროფესია და ხელობა. ხელოვნება კარგია, მაგრამ ხელოვნება მე ვფიქრობ, ანუ მცოდნეობა, ხო, რაღაცის მცოდნეობა ან რეჟისურა და ასე შემდეგ, ეს არ არის ხელობა და პროფესია. თქვენი მიმართულებით არ ვიცი, მაგრამ როდესაც ჩვენ ამ თემაზე ვსაუბრობთ და ძალიან ბევრს ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ნამდვილად პერსპექტიული მიმართულებაა, მათ შორის განათლების სამინისტროს წარმომადგენლები არსებული სტატისტიკიდან გამომდინარე ამბობენ, რომ დღეს მოთხოვნადი არის პროფესიული განათლებიდან ტურიზმი, სასტუმრო ბიზნესი და მომსახურების სფეროები, როდესაც ადამიანებს სურთ, რომ საკუთარი ცხოვრება
დაუკავშირონ ამ მიმართულებით განვითარებას და უკვე პროფესიონალურად მიუდგნენ საქმეს. ამ საკითხზე უკვე დათმა რაქვეშვილთან უნდა გავაგრძელოთ საუბარი. თქვენ მიმართულებით რა ხდება? თქვენ წარმოდგენილი იყავით ამ ღონისძიებაზე, რომელიც შაბათ-კვირას გაიმართა. რას თავაზობთ ჯერ პროფესიული განათლების მიღების სურვილებს და შემდეგ რას იღებენ ისინი ამ სკოლიდან გამომდინარე? პირველ რიგში გამოვეხმაურებით თქვენ რაც თქვით ამ პროფესიული განათლების მიმართ ესეთი სტიგმატიზირებული დამოკიდებულების პრობლემას ჩვენ იმ მემკვიდრეობიდან მოვდივართ, სადაც ეს ყველაფერი სეგრეგაცია ყველა მიმართულებით იყო, საზოგადოებაში იყო, განათლებაში იყო, ასე რომ ის რაღაცა პროფესიული განათლების მიმართ ასეთი სტერეოტიპი ჩამოყალიბდა, ესეც რაღაცა საბჭოთა მემკვიდრეობაა და მე ვფიქრობ, რომ ეს პარადიგმა საკმაოდ ეფექტურად უკვე შეიცვალა. ხელოვნურად თუ არ გავაღვივებთ ამას, რომ რაღაც არსებობს რაღაც ცალკე პროფესიული განათლება და ცალკე განათლება. ეს ერთიანი ჯაჭვია. მე ვფიქრობ, ხო, რომ ეს პარადიგმა ესე როგორც ბევრი სხვა რამ უკვე საქართველოში შეცვლილია და რა თქმა უნდა, ხო, პიროვნება დაბადებიდან ბოლომდე რაღაც ჰარმონიულად ვითარდება და აი ამ ჰარმონიული განვითარების უცილობელი და გარდავალი ნაწილია ხელობა, ხელოვნება იქნება ეს თუ სხვა მიმართულებით, ის რომელიც ან ვითარებს პირველ რიგში შრომით უნარჩვევებს დისციპლინას, დამოკიდებულებას საკითხების ბოლომდე მიყვანის მიმართ და იმ ასაკში, როდესაც ეს ადვილად არის შესათვისებელი. მაგრამ ადრეული ასაკიდან ხო ჩვენი ტრადიცია, კულტურაც ამას მეტყველებს, ხო, რაღაცა ბავშვობიდან შრომას ცდილობენ ოჯახები, რომ შეაჩვენ თავიანთი შვილები, ეს ის უნარჩვებია, რომელიც მე მთელი ცხოვრება მიყვება ადამიანს. აი ამ პარადიგმის ცვლილებაში და ასეთი კუთხით პროფესიული განათლების თუ განათლების აი ამ კომპონენტის გაცნობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ღონისძიება, რომელიც ჩატარდა Skills for Georgia Talk, სადაც სხვაჩვენს ძალიან დიდი სიჭრელი იყო სპიკერები, ბევრი სხვადასხვა პროფესიის, არა მხოლოდ პროფესიული განათლებიდან ადამიანები საუბრობდნენ და ზუსტად ამაზე იყო საუბარი, რომ ეს არის ერთიანი რაღაცა სივრცე, რომელშიც ადამიანი შედის და აი ამ უნარებს ატარებს ბოლომდე. ახლა რაც შეეხება სპეციფიურად სათავგადასავლო ტურიზმის სკოლას, ეს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტია, მათ შორის იმიტომაც რომ არის საჯარო კერძო პარტნიორობის პრინციპით შექმნილი, ამ სკოლის დამფუძნებლები არიან ეკონომიკის სამინისტრო, ღვთის კურორტების კომპანია და განათლების სამინისტრო ერთის მხრივ და მეორე მხრივ ეს არის სამთო გამყოფთა ასოციაცია, რომელმაც შემდეგ მილენიუმის გრანტი მოიპოვა და არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო წარმატებული იმ თვალსაზრისითაც, რომ ჩვენ თუ გადავხედავთ რა არის დღეს სტანდარტი საქართველოს სამთო საგამპოლო სტანდარტი. ჩვენ ხედავთ, რომ 2020 წელს უკვე ჩვენ გავწევრიანდებით საერთაშორისო ფედერაციაში და სულ რაღაცა ისტორიული ჭრილით რო შევხედოთ, სულ რაღაც 25 წელიწადში საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ 25 წელიწადში ქართველი დიპლომირებული სამთო გამყოლი იგივე კვალიფიკაციის მატარებელი ხდება, რაც არის შვეიცარიელი, ფრანგი და ასე შემდეგ სამთო გამყოლი. ამიტომ ეს არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, კონკრეტული შედეგი და მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება საქართველოში მომზადებულმა პროფესიონალებმა ასევე წარმატებულად იმუშაონ სხვა ქვეყნებში. როდის დაიწყო? სკოლა ამ ფორმით, რომელსაც ახლა სათავგადასავლო ტურიზმის სკოლა ქვია, დაიწყო ფუნქციონირება 2016 წელს, მაგრამ მანამდე წინა ისტორია, როდესაც ეს სკოლა არსებობს 91 წლიდან. სხვადასხვა ფორმით იყო ძირითადად საზოგადოებრივი საწყისების და მეცენატების დახმარებით. ძალიან მნიშვნელოვანი იმის ხაზგასმაც, რომ როდესაც ლაპარაკია მოთხოვნაზე და საქართველოს მიმართებაში ეს მოთხოვნა ჩამოყალიბდა ბოლო 2 წლების განმავლობაში, ეს მოთხოვნა არის არა მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა ტურისტული ინფრასტრუქტურის მიმართებაში, არამედ ზუსტად იმ კულტურული ფენომენის მიმართებაში, რაც არის სტუმართმასპინძლობა. და ამისი ყველაზე კარგი ელჩი, ამის ყველაზე კარგი კომუნიკატორი ბუნებრივი არის ის ადამიანი, რომელიც არის პირველ შეხების ხაზზე სტუმართან შესაბამისად ადამიანური რესურსი, რომელიც ისედაც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე სტრატეგიული რესურსია საქართველოში, ეკონომიკურ რესურსებზე თუ ვლაპარაკობთ. ამ პროფესიულ საქმიანობაში ჩართული ძალიან ბევრ ფუნქციას ასრულებს. გარდა იმისა, რომ მაღალი ეკონომიკური სარგებელის პერსპექტივა უჩნდება.
მნიშვნელოვანი კიდევ რამეს მინდა გავუსვა ხაზი, რომ ძალიან ადრეული ასაკიდან არის შესაძლებელი ამ პროფესიების შესწავლის დაწყება. ამის გამოც ახლა ჩვენ ვფიქრობთ და გვაქვს უკვე რამოდენიმე მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგმული ამის მიმართულებით, დივერსიფიცირება გავაკეთოთ სათავგადასავლო ტურიზმის სკოლის და ისეთ სახელმწიფოსთან პარტნიორობით უკვე შევქმნათ ეგრეთ წოდებული ბორდინგ სკოლა, როდესაც ეს იქნება კამპუსი, სადაც მთელი სპექტრი აი სათავგადასავლო და ეკოტურიზმის მიმართულების იქნება დაფარული, ეს იქნება პროფესიული სასწავლებელი, თუმცა მე-11-12 კლასელებისთვის და ეს გარდა იმისა, რომ პროფესიულ განათლებას მისცემს ამ ადამიანებს, ასევე იქნება სოციალური ინტეგრაციის, კულტურული ინტეგრაციის ერთ-ერთი პლატფორმა. ძალიან მაღალია ინტერესი. ვინც არიან უკვე ვთქვათ, სამთო გამყოლები, ვინც მუშაობს ამ პროფესიით, მათი მხრიდან როგორია ინტერესი, რომ ძალიან მაღალია ინტერესი, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე მაღალანაზღაურებადი პროფესია, სამთო გამყოლი, რომელიც ბავშვი 3 დღიან, 4 დღიან, 4 დღე საშუალოდ ავიღოთ, 4-5 დღე ჭირდება მყინვარ ძორზე ასვლას. მათი შემოსავალი 400-600 ევროს ფარგლებში არის, აი ამ ერთი ასვლის დროს. ყოველდღიური ანაზღაურება ძალიან მაღალია. დასავლეთში, ტრადიციულ ქვეყნებში, შვეიცარიაში, საფრანგეთში, იტალიაში, მათი შემოსავალი, სამთო გამყოლების შემოსავალი უტოლდება დღიურ შემოსავალს, მაღალანაზღაურებადი იურისტების შემოსავალსაც. ეს განპირობებულია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან რთულია ეს პროფესია, ბევრი ასე ვთქვათ, შრომა უნდა ჩაიტოს, მაგრამ იმდენად რამდენადაც შენი მომსახურება უშუალოდ კონკრეტულად იმ მომენტში ეხება ადამიანის კომფორტს, ადამიანის უხიფათოდ გადაადგილებას და ხშირ შემთხვევაში მის სიცოცხლესაც, ამიტომ ამ პროფესიის მიმართ არის ძალიან მაღალი მოთხოვნების სტანდარტები. თქვენ ასაკი ახსენეთ და აი ამ მოთხოვნებში ახალგაზრდები აქტიურობენ უფრო თუ შედარებით თქვათ არა საუნივერსიტეტო ასაკის ადამიანები, ტრადიციულად როგორც არის ხოლმე ჩემთვის ნებისმიერ ასაკის ადამიანს შეუძლია. ამ პროფესიულ განათლებაზე ხო საუბრობთ, რომ ასაკი არ აქვს იდეაში ყველა შეუძლია. ეს რაღაცა ერთი მოძრავი პლატფორმა, რომელიც საკმაოდ კომფორტული ტემპით მოძრაობს და შეგიძლია ახვიდე ამ პლატფორმაზე, გააგრძელო პარალელურად გააგრძელო მუშაობა, გააგრძელო რაღაცის სწავლა და შემდეგ ჩამოხვიდე და დაუბრუნდე შენ საქმიანობას. ასაკობრივი თვალსაზრისით 12-13 წლიდან იწყება მომზადება იმ უნარებში, რომელი უნარების შემდეგ აუცილებელია სათავგადასავლო ტურიზმისთვის, სრულწლოვანებიდან უკვე შესაძლებელია და ეს მნიშვნელოვანია 18 წლის ადამიანისთვის უკვე კონდეს ისეთი შემოსავალი, რომელიც ხშირ შემთხვევაში მთელ ოჯახს ან კიდევ უფრო მეტ წრეს ყოფნის, მაგრამ ასაკი ჩვენთან ეს ჯერჯერობით არ არის, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ამ ასაკის ადამიანები არ არიან ამ პროფესიაში ჯერ, მაგრამ 60, 70, 75 წლის სამთო გამყოლები არიან, რომლებიც აქტიურად არიან ჩართული და ეს ის ასაკი, რომელიც ეს ის პროფესია, რომელიც ასევე ხელს უწყობს აი ამ სიცოცხლის კარგად ცხოვრების გახარჯლებასაც. ზედათ იყო დაინტერესება ამ შაბათგურის ღონისძიებაზე თქვენი მიმართულებით. როგორც ჩაიარა თავად ამ ჩვენ ნახეთ იქ ბევრი ახალგაზრდა ადამიანი და მე ასე გამორჩევით ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ჩვენ არ ქონია შესაძლებლობა მე გავსაუბრებოდით მათ, თუმცა ეს შესაძლებლობა მომავალში იქნება, მაგრამ ის რომ ძალიან დიდი ინტერესით ისმენდნენ და კიდევ მეორებ იმ სპექტრს ადამიანების, რომლებიც სრულიად განსხვავებულ პროფესიებზე საუბრობენ, განსხვავებული წარმოშობის იყვნენ, მაგრამ ერთი და იგივე გზავნილი ქონდა ყველას, რომ ეს არის ის შენი აქტივი, რომელიც მთელი ცხოვრება მიყვება, რომელსაც იყენებ როგორც დასაყრდენს და რომელიც აი ამ ჰარმონიულ განვითარებაში ერთ-ერთი ყველაზე უფრო ფუნდამენტური საყრდენია მთელი შენი ცხოვრების განმავლობაში. ფილმზეც უნდა ვიკითხოთ, როდის დასრულდება მისი გადაღებები, მონტაჟი და როდის იქნება, ვისთვის და როდის იქნება ხელმისაწვდომი. ეს ფილმი ყველასთვის იქნება ხელმისაწვდომი, ინტერნეტ სივრცეშიც იქნება და იცით რა არის, ჩვენ თავიდანვე გქონდა ისე ჩაფიქრებული, რა თქმა უნდა, ამის გარანტიას ვერავინ ვერ მოგცემს, რომ ჩვენ გავაკეთოთ საფესტივალო ფილმიც კი. ნუ წარმოიდგინეთ, საფესტივალო ფილმი ეს ნიშნავს, რომ რაღაცა მრავალ ესეთი ღირსეულ ფასეულობები რომ კონდეს ფილმს, მხატვრული ფასეულობები, ვეცდებით რა თქმა უნდა
გაკეთდეს საინტერესო ფილმი, არა მხოლოდ ესეთი ტექნიკური ფილმი. და მე უკვე აი დღეს ხვალ კისისხევში მივდივარ შუხმანთან რამდენიმე ადამიანის გადასაღებად და ფილმი გრძელდება, იცით, არანაირი ჩვენ გეგმა არ გვაქვს როდის რა, მაგრამ ჩემ ინტერესებშია რომ რაც შეიძლება სწრაფად გაკეთდეს და სიმართლე გითხრათ ძალიან ჩამეთრია ამ ფილმმა, იცით, აი ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ხვდები სხვადასხვა ადამიანებს, საინტერესო ისტორიებს, გამოცდილებას და ეს რა თქმა უნდა ჩემზეც კარგი გაგებით მოქმედებს, ხო პროფესიონალურად, შენს გინდა რომ წინ წახვიდეს შენი საქმიანობით და როდესაც ხედავ ახალგაზრდას რომელიც ნუ არ ვიცი 35 წლისაა და უკვე ნახევარ მსოფლიოში აქვს ნამუშევარი თავისი პროფესიით, რა თქმა უნდა შენს გინდა ხო რომ მიდი დროს ნუ კარგავ და ჩვენც გვინდა რომ აი ესეთი ბიძგი მივცეთ ახალგაზრდობას და ფართო მაყურებელს. ეს ფილმი იქნება ერთ-ერთი წინაპირობა ამის. კიდევ ბევრი საინტერესო რესპონდენტი შეხვდებათ, მათ შორის საქართველოშიც გერმანიის მაგალითზე და ასეთ შესაძლებლობებს ისეთი სკოლებიც მოგცემენ, როგორც ბატონი დავითის შემთხვევაში. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ვახტანგ კუნცევ-გაბაშვილი, დოკუმენტალისტი და დათუნა რაქვიაშვილი, სათავგადასავლო ტურიზმის სკოლის გამგეობის წევრი იყო. საქმიანი დილის სტუმარი. რამდენიმე წუთში გრძელვადიანი ამინდის პროგნოზის და მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგებრუნდებით. საზაფხულო სეზონის მოახლოებასთან ერთად დასვენება სულ უფრო აქტუალური თემა ხდება. არის გაუფასურების და ინფლაციის გათვალისწინებით კი საინტერესო რა ჯდება ქვეყნის საზღვაო და სამთო კურორტებზე ზაფხულის გატარება. საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში არსებულ ფასებს თათია ჩაფიჩაძემ ჩახედა და გაარკვია რამდენიმე საინტერესო დეტალი. ახლა ამ ინფორმაციით პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება და ჩვენს გაგვიზიარებს. თათია, გაზრდილია თუ არა ფასები გასულ წელთან შედარებით და როგორია ამ დროისთვის არსებული ტენდენცია ჯავშნების მიმართულებით? რას ამბობენ შენი რესპონდენტები? მშვიდობის კიდევ ერთხელ დიახ, ჩვენ გუშინ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში არსებული სასტუმროებისა და გესტჰაუსების წარმომადგენლებს ვესაუბრეთ და სწორედ მათ ინფორმაციაზე დაყრდნობით შემიძლია გითხრათ, რომ ფასები გასულ წელთან შედარებით თითქმის ყველა იმ ობიექტია მომატებული, რომლებიც მომსახურებას ლარში ყიდიან. დავწყებ ამ დროისთვის ყველაზე აქტიური რეგიონით აჭარით, სადაც ღამის გასათევ ადგილებზე ფასები გასულ წელთან შედარებით საშუალოდ 15% მეტია. მაგალითისთვის ბათუმში სასტუმრო ორბი რეზიდენში სტუდიოს ტიპის ნომრის ღირებულება 130 ლარია, მაშინ როცა შარშან იგივე მომსახურების ფასი 110 ლარი იყო. შარშანდალთან შედარებით ფასები მომატებულია ქობულეთში მდებარე სასტუმრო ჯორჯია პალაში, წელს აგვისტოში 1-2 ადგილიანი სტანდარტული ნომრის ღირებულება 621 ლარი იქნება. გასულ წლის ანალოგიურ პერიოდში კი ეს თანხა მხოლოდ 523 ლარი იყო. ამ თვეში ერთი ღამის გათევა 417 ლარი ღირს, 2018 წლის ივნისში კი ეს თანხა 104 ლარით ნაკლები იყო. სასტუმრო სანაპირო კი, სადაც ფასები დოლარებშია, ივნის-აგვისტოში ღამის გათევა 90 დოლარიდან არის შესაძლებელი, რაც შარშანდალთან შედარებით სასტუმროს წარმომადგენლების ოფიციალურ ინფორმაციაზე დაყრდნობით 5%-ით ნაკლებია. იგივე ტენდენცია ფიქსირდება კოლიზეუმ მარინაში, რომლებმაც ლარის გაუფასურების გამო შარშანდალთან შედარებით ფასი შეამცირეს და ამ სეზონზე საუზმით სტანდარტული ორადგილიანი ნომრის ღირებულება 200-ის ნაცვლად 186 დოლარი ღირს. სამადგილიანი ნომერი ქობულეთში მდებარე სასტუმრო კონდორში 200 ლარი ეღირება მიმდინარე სეზონზე, ამ ფასში კი მხოლოდ დილის საუზმე შედის. როგორც
სასტუმროს წარმომადგენელმა გითხრა, ამ ეტაპზე ჯავშნების რაოდენობა იმდენად მცირეა, რომ ხარჯის ზრდის მიუხედავად ფასების გაზრდას არ აპირებენ. თათია, მოუწია თუ არა ფასების გაზრდა გესტ-ჰაუსების მფლობელებს და წელს რა ფასად არის ხელმისაწვდომი ასეთი ტიპის სახლებში ღამის გატარება? რაც შეეხება გესტ-ჰაუსებს, შეთავაზება სულ უფრო და უფრო იზრდება, ფასებს კი რა თქმა უნდა განსაზღვრავს ლოკაცია და შეთავაზებული მომსახურება თუ ინფრასტრუქტურა. მაგალითად, ბათუმში ევროპის მოედანზე ამ ეტაპზე ფასი საშუალოდ 80 ლარია, ემპალაში კი, რომელიც გარეუბანში მდებარეობს, დღესდღეობით ერთი ოთახის ღირებულება 38 ლარიდან იწყება. თუმცა აგვისტოში, როცა მოთხოვნა პიკს აღწევს, მეპატრონეები ფასების ზრდას აანონსებენ. სხვათა შორის, ჯავშნების მხრივ განსაკუთრებულ აქტივობაზე არ საუბრობენ ქობულეთში მდებარე იმ საოჯახო სასტუმროების წარმომადგენლები, რომლებსაც ჩვენ ვისაუბრეთ, ბათუმში კი აცხადებენ, რომ მოთხოვნა სეზონის გახსნიდან ნელ-ნელა ზრდადია. ზღვისპირეთისგან განსხვავებით, ფასების ზრდის განსაკუთრებული ტენდენცია არ იკვეთება სამთო კურორტებზე, მაგალითისთვის მგზავრები ბაკურიანში გითხრეს, რომ სტანდარტული სტუდიოს ტიპის ორადგილიანი ნომერი 90 ლარი ღირს, თუმცა ეს ფასი 10-ღიანი ჯავშნის შემთხვევაში 78, უფრო მეტი ღამეების დაჯავშნის შემთხვევაში კი 70 ლარამდე მცირდება. ფასები 2018 წლის იდენტურია სასტუმრო კარპე დiem გუდაურში, სადაც ზაფხულში ორადგილიანი ნომერი 85 დოლარი ღირს, ერთადგილიანის ფასი კი 70 დოლარია. ფასი შედის ორჯერად იკვება. აქვე გეტყვით, რომ საქსტეტის მონაცემებით 2019 წლის მაისში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ საქართველოში 0.5% შეადგინა, ხოლო წლიური ინფლაცია 4.7% იყო. მაისში ყველაზე მეტად ფასები სურსათზე, უალკოჰოლო სასმელებზე და ტრანსპორტზე გაიზარდა, ხოლო რაც შეეხება ფასების ზრდას სასტუმროებში, კაფეებსა და რესტორნებში, აქ იყო 1.1%-იანი ზრდა. ფასები ღამის გასათევ მომსახურებაზე კი 4.6%-ით არის მომატებული. და რაც შეეხება ოფიციალურ გაცვლით კურსს, ეროვნული ბანკის მონაცემებით, გასული წლის ივნის-ივლისში ერთი ამერიკული დოლარის შეძენა 2.46, 2.44 თეთრი ღირდა. გაუფასურების ტენდენცია შარშან 11 აგვისტოდან დაიწყო, ყველაზე მაღალი კი გასული წლის ზაფხულში 15 აგვისტოს იყო, როცა 1 დოლარის ყიდვა 2 ლარად და 63 თეთრად იყო შესაძლებელი. რაც შეეხება წლევანდელ მონაცემებს, რაც პრინციპში განსაზღვრავს ფასების ზრდასაც, ვითარება ვხედავთ, რომ გაცილებით მძიმეა 17 ივნისის მონაცემებით 1 დოლარი 2 ლარი და 75 თეთრი ღირს, რაც გასული წლის ანალოგიურ მონაცემებზე 29 ერთეულით მეტია. მადლობა თათია, საინტერესო მიმოხილვისათვის და ძალიან საჭირო ინფორმაციისათვის. დაარწმუნებული ვარ, ზაფხულის სეზონის დასაგეგმად საქმიან ადამიანებს ეს ინფორმაცია აუცილებლად გამოადგებათ. ჩვენ კი ტურისტულ ნაწილზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი, ოღონდ ჯერჯერობით დედაქალაქში ვრჩებით. რედისონ ბლუ ივერიაში დღეს ტურიზმის და მასპინძლობის რიგით მეოთხე კონფერენცია იმართება, რომელიც Welcome to Georgia's ტურიზმის ეროვნული დაჯილდოების ფარგლებში ტარდება. წინასწარ რაც ვიცით, ის არის, რომ მეხუთე საიუბილეო წლის ცერემონიისათვის ახალი ნომინაციები უნდა გამოჩნდეს, თუმცა წლევანდელი კონფერენციის დეტალებზე უკვე მაია სიდამონიძე სტუმრებთან ერთად ისაუბრებს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. მაიკო, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, დიდი მადლობა წარდგენისთვის. ჩვენ გიერთებით და გერთვებით რიგით მეოთხე ტურიზმისა და მასპინძლობის კონფერენციიდან. ცოტა ხანში ეს კონფერენცია დაიწყება ძალიან საინტერესო თემებით და ძალიან საინტერესო სპიკერებით. ასევე იქნება Welcome Georgia's დაჯილდოების, ასე ვთქვათ, ნომინაციების წარდგენაც. აქედან გამომდინარე საკმაოდ შინაარსიანი და საინტერესო კონფერენცია იქნება. მე მინდა გადავიდე ქალბატონ მარინა ჩაიკაზე, რომელიც არის მთავარი ორგანიზატორი და მოახდენს, ასე ვთქვათ, მიესალმება ჩვენს მაყურებელს პირველ რიგში. გამარჯობა მარინა. გამარჯობა მაია. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება მეოთხე ტურიზმის და მასპინძლობის კონფერენციაზე და ჩემი კოლეგი ეკა გაგვაცნობს მეტ დეტალს უკვე კონფერენციის შესახებ. ეკა, გამარჯობა, დიდი მადლობა ეთერში ჩართვისთვის. ჩემი პირველი კითხვა იქნება, რა ხდება დღეს კონფერენციის ფარგლებში, უფრო მეტი დეტალი რომ გაგვაცნოთ. მოგესალმებით მაია, მივესალმები მაყურებელს. როგორც უკვე აღნიშნეთ, დღეს რედისონში ტარდება ტურიზმისა და მასპინძლობის რიგით მეოთხე კონფერენცია Welcome to Georgia ტურიზმის ეროვნული დაჯილდოების პროექტის ფარგლებში. დღეს ჩვენ სტუმრებს ელოდება ძალიან საინტერესო 4 საპანელო დისკუსია. სპიკერები იქნებიან როგორც სამთავრობო, ასევე კერძო სექტორიდან. ამ შემთხვევაში, როგორც კი საპანელო დისკუსიები დასრულდება, სტუმრებს ელოდება წინასწარ დანიშნული B2B, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები, რომლებიც გაგრძელდება საღამოს 7 საათამდე და რაც მთავარია სიახლე, რომელიც თქვენ უკვე აღნიშნეთ, კი ბატონო, დღეს გაიხსნება რეგისტრაცია Welcome to Georgia ტურიზმის ეროვნული დაჯილდოება 2019 პროექტში და ნომინანტებს ექნებათ შესაძლებლობა შეარჩიონ სასურველი ნომინაცია, დარეგისტრირონ
აქტიურდნენ და მიიღონ მონაწილეობა უკვე თვითონ კონტესტში. ჩვენ რა თქმა უნდა თითოეულ ნომინანტს უსურვებთ ძალიან დიდ წარმატებას და ღირსეულ მოგებით. მადლობა, მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი წლევანდელ წელსაც იქნება დაინტერესებული დარეგისტრირდეს Welcome to Georgia-ს დაჯილდოებაზე. ერთ-ერთი მთავარი მხარდაჭერი ამ პროექტის არის საქართველოს ბანკი და ბატონი გიორგი უკვე დეტალებს გაგვაცნობს, რატომ ხართ ჩართული, რატომ არის საქართველოს ბანკი დღეს დაინტერესებული ტურიზმის სფეროთი და ასე ვთქვათ ამ კონფერენციის ფარგლებში რა იგეგმება. მოგესალმებით. იცით უკვე რომ ტურიზმი წლების განმავლობაშია საკმაოდ მაღალი ზრდის ტემპებს აჩვენებს. 2018 წელს ტურიზმი და მიღებულმა შემოსავალმა 3.2 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც 18%-იანი ზრდა იყო. საქართველოს ბანკმაც გადაწყვიტა, რომ ამ ტემპს არ ჩამორჩეს და შესაბამისად გაზარდოს თავისი კონტრიბუცია სასტუმრო ბიზნესის დაფინანსების კუთხით. 2018 წელს 153 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდა საქართველოს ბანკის მიერ. 2019 წელს უკვე პირველი 5 თვის განმავლობაში 150 მილიონი დოლარი არის ან გაცემული, ან დაკონტრაქტებული. და ვარაუდობთ, რომ წლის ბოლომდე ეს რიცხვები უფრო შთამბეჭდავი იქნება და მათაც გაგიზიარებთ სიამოვნებით. დიდი მადლობა, მე წარმატებებს გისურვებთ. კიდევ ერთი კითხვა მაქვს, Welcome to Georgia-ს დაჯილდოების ცერემონიაზე თუ იქნება საქართველოს ბანკი ჩართული და რეალურად ასეთი ტიპის ღონისძიებების ხარდაჭერა რამდენად მნიშვნელოვანი არის ბანკისთვის და სფეროსთვის. ჩვენ უკვე წლებია თანამშრომლობთ Welcome to Georgia-სთან, მე-4 წელი არის და ეს თანამშრომლობა წლიდან წლამდე უფრო ღრმავდება. წელს ეს თანაორგანიზატორის სტატუსით იქნება წარმოდგენილი და რა თქმა უნდა ჩვენი ჩართულობა საკმაოდ მაღალი იქნება. თვლით რომ ამ ტიპის ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანია, იქნება ეს ნეტვორკინგის კუთხით თუ knowledge sharing-ის კუთხით, რადგან სწორედ ხარისხის ზრდა არის ერთ-ერთი უდიდესი გამოწვევა ამჟამად ტურიზმის სექტორში და ვფიქრობთ რომ ასეთი ტიპის ღონისძიებები ამის მნიშვნელოვანი ხელშემწყობი არის. ძალიან დიდი მადლობა. მე მაყურებელს მინდა შემდეგ სამშაბათამდე ტურიზმის რუბრიკით დავიმშვიდობოთ. კონფერენცია უკვე იწყება და ჩვენ ყველანი უკვე შევუერთდებით კონფერენციის მსვლელობას. დიდი მადლობა. მადლობა მაია სიდამონიძეს. კონფერენციის დეტალებზე და შედეგებზე აუცილებლად ცოტა მოგვიანებით კიდევ ვისაუბრებთ, თუმცა არნაკლებ საინტერესო იქნება ასევე ყველა ის მიმდინარე ნომინაცია და სიახლე, რომელსაც ეტაპობრივად BMG-ს მკითხველი გაეცნობა დღის განმავლობაში და რა თქმა უნდა BMG-ს მკითხველები იქნებიან სრულად ინფორმირებული ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეებზე დღესაც ტრადიციულად. სატელევიზიო ვერსიებს საქმის კურსის ეთერში ბექა პრაციკაძე შემოგთავაზებს. დღევანდელი საქმიანი დილით გემშვიდობებით, ხვალ დილის 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს და ბედნიერ დღეს გისურვებთ.